მოგი salutებეთ. აი ხრო მოუსმინეთ, აგი რა ახალგაზრდა ბიჭი იყო, ფსიქოლოგი ვითომ გამოიწერე არქი და ფორმულა მოგცა. ადამიანის უბედურება არის შვილები. ამიტომ შულებზე არ უნდა იზრონო, შულზე ზედა და მიაქცე შენ თავს კადე იუარჯიშე რაღაცა 괜ი მთელი ამბავი, ოცნებები რა ქონდა განახორცელი, დასქური ეგ არის ყო. ესე გაიგეთ თუ მე სწორად გავიგე. და ამას რა თქونوდა ლექცია პირდაპირ თქვი რომ არ გაtfოვდე ხალო, უბედურებაა შვილი და არ მოიყვანო წოლი და არ გაამრალო შულები კაცო. აი ამ მოსმენიდან დასკვნა რა არის დასკვნა რა ვქნათ მშობლებმა ახლა მე მშობელი ვარ თქვენც მშობელი ხართ და რა ვქნათ ამ ლაწირაკ ბიჭს რომელმაც რა ვქნათ ახლა არ ვიზრონა school-ზე არ ვიფიქრო school-ზე თქვენიაც რა ინტერესებია რა რაღაცნაირად გავერკვეთ იმ სივრცეში ინტერნეტ სივრცე როქვია და დაბომვა მიდი ჩვენ ზედა თუ ჩვენ ამას მყარად არ დაუდექით შეიძლება დაფუძნება მოხდეს შენი ახკმეთი ფენომენებისა ახმახო თვალით ყურიც ხდება და გაიხრჩება ჩვენი ჩნოვიერება შიზოფრენია შემოდეს ყველანაირი მხრიდან. აი, რომ საჭირო არის კიდე არი და შემოდეს ესა და გადაшерებს ხო? თანაღრა მაიშმაკურათარი. აკვირდებით რომ ყველა ვიდეო თითქმის მასიური არის 2 წუთი, 3-7 წუთი. არავين არ ეწევა ანალიზი რაღაც ასეთ 1 საათიანს, 2 საათიანს რაღაც თემაზე. რა დაინერგა ესეთი 2 წუთიანები. და ახोत्სმაცებინ გადაცემას, მეരെ დადებენ ერთი წუთი 0 და 45 და მე დააწერენ დებატები აი ეს რა გავცelde ეს რა არის რა აი მის უკან რა დგას რა უნდა გავიგო ახლა მე ერთ წუთში რაც გოდიალო და რა ფორმულას მეტფაქ რა ადამიანის ფორმულას ექვემდებარება ესე იგი ზე ჰიპერზრონვა თქვა რა რაღაცა ლათინური სიტყვაა და ჰიპერზრონვა ზრონვა ჩადებული ადამიანი ისეთი არსება არის ღმერთის მე რო უნდა იზრონოს რა ისე სვანარეთ არ შეიძლება შემოქმედი არის. ხმერთი როგორ ზრუნავს თელ სამყაროზე და ადამიანზე. ხმერთი ზრუნვა გამომლინდა იმაში, რომ იესო ქრისტე შემოდისა გაუბედურებული იმაში და აგი ამტკიცებს სიყვარულს სხეល შეცირვით. გასაგებია რომ ეს ამ კუთხით არაფერს არ უقولებს ათეისტიკაცია და دارვინისტიკაცია და ეგოისტი არის ხო? და ავცელებს სატანური იმას რომ მიხედე შენ თავს შულებსზე არ ჩადო არაფერი და მე მეტი რა შენი ბედნიერებაზე იფიქრე და ამიტომ დედიკოს ბიჭები თორმე იმტომარიან დედიკოს ბიჭებს რო და ლევან ვასაძე შულებსზე არ ზურნავს ბიძინა ივანიშვილი შულებსზე ზურუნავს რა დედიკოს ბიჭები ყავს და თქვენ თუ ზურუნავთ შულებსზე რა დედიკოს გოგოები და ბიჭები მე დედიკო რა чуდია იყოს დედიკოს ბიჭი ეს რაღაცა უაზრო ტერმინი არის არ ზურნავს ბიძინა ივანიშვილი სააკაშვილი თავშულებსზე არ ზურნავთ აა ეს ღარიბი ადამიანები ვერ ძრნავენ საწყლები და გავარდნენ შხორს შვილი მეატოვეს იმიტომ რომ მეロ ფსიქოლოგიური და რაღაც იმას ვერ გაძლევ იმას აი ქიდან იქნება ფულის დახმარებით რაღაცა გავაკეთო დაგიქირავო მასავები არზრუნავს შულებსზე აი ეს აი ბაიდენი ტრამპი ეგენი არზრუნავენ მითხარით ვინ არზრუნავს შულებსზე აი ბიზნესმენები შულებსზე არზრუნავენ ეს ახალგაზრდა ბიჭი საერთოდ ეს მისრას ლაპარაკობს ამას უყავს შვილი. საერთოდ ამას სოლიდო ხავს. რაღაცას დიპლომს აიღე, მენ დაადგება ინტერნეტში, ბოდავს ეხლა და უნდა რომ რაღაცნაირად ეს დებილები მოაგროვოს და ფულები ჩაურიცხონ იქა და ასეთი სისულელეებით და შეურაცხופას ვაყენებ ახახა. შეიძლება ეს ამან არაფერზე დედა შეურაცხופას აყენებს, ახლა ეს დებილია ესა? შობელს თუ განმარტე რა რა არის, არასწორი და სწორი. ამა მოკლედ ესე თქვა, არ გათხოვდეთ, შვილები არ გააჩინოთ. შვილზე ზრუნვა არ ის, თქვენი პიროვნების სიკვდილი მიხედეთ თქვენ თავს. აი, მოკლედ რა თქვა, სატანურიც არის ეგა რა. მე მე რატომ ალაპარაკეთ? მოდი რა თქვენი ლაპარაკეთ, არა. მამაჩემი რა ერთი ორი სიტყვა დავამატო ამა? შენ შემოგეულოს მამაში. ეგ ცირე არის, ამ კაცს რაチ ლაპარაკი ახალი არაფერი არ არის, ეს რაი გადამღერებული დასავლეთში ყველა ფსიქოლოგი, კრიმინოლოგია სწავლობთ თუ. რა ვიცი, ფსიქოლოგიას ისე საერთოდ, ყველა მაგას იცახის, რომ შენი თავით უნდა დაკავდე. რომ რადგინაშვილები უფრო ბერს დროს წაიღებს, რადგინან გათხოვება, რომ შესაძაცხმარს ნა მიხედო. მაგის პროპაგანდარები ახლა დასავლეთში, რაც უფრო იყვირო, აი მე ვარ დამოუკიდებელი, არავისე არ ვზრუნავ, უფრო წინ ამოგაყენებენ, უფრო აი კარიერિસ્ტი და პროფესიონალი ხარ, ამიტომ სიმართლე გითხრა, ამ კაცმა იგივე ვილა პარაგაესაც ახლა კანლაში და ამერიკაში ლაპარაკობს, ახალ გასვდობა. მგონი კეთილი ოჭახს, ორი მიგნება არის, ჩვენ ვიცით ესენი. მეურაც სვისიაზრი მაინტერესებს აი იმ სივრცეში, თარტული სივრცეში როარიან. სხვა სვისიაზრი, ჯოვანი საზრი და დაფიქსირდა და მართლაც ესე არაფერს ახალს ელაპარაკობდა ეს ბლოტმები და თქვენში მოხდეს რაღაც გარკვეული რაღაცა ძრები, რომ ნაკლებად დავსნებობდეთ ასეთი idiotebisakan. ჯერ წ სახელმწიფო დონეზია ეს ისულილი რაც ამარა თქვა. ეს სახელმწიფო დონეზია. თვითონ gaugebari არის, არფილი არის. ანდა რეკლამას ეწევა თავის თავისა ვიღაცებს ფულს აერთვას. ეთახმებით ამ სიсуლეს, როცა სახელმწიფო დონეზეა ქვეყნებში და ამას გააღმოوانه ხლა ემბროშურებიდან, ვიკიპედიებიდან, ამას თუ თავში არაფერი არ უყრის, ეს ახლა ქართული ცივილიზაცია, განსაკუთრებით ქართულ კულტურას თუ ისწორებს, ქართული კულტურის გათვალისწინებით უნდა პრობლემები დაყაროს. ესე ქართული ფსიქოლოგია უნდა გაითვალისწინოთ და მაშინარი ეფექტური გახმარება, როცა ითვალისწინე ფსიქოკულტურას, რომ ის წარმოადგენს შენახარ. ეს ახლა და ქართულ კულტურაში exists ქართულ კულტურის პრიმატი რა არის? ხო არ არის ყველა სხვა სხვა კულტურა? განსაკუთრებით ქართული მშობლები გადაყულიარიან შვილებს. სხვაი ესე არ არის. ამიტომ კულტურიდან უნდა გამოხვიდე. ახლა რა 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 საპარო. როგორ ਨਾਲ შეცვალო ეგა რა. ხალი წავიდა ესპანეთში და არ წავიდა ესპანეთში და талаხში როკოტრიალობ შვილები, იმას უყუროს ისიმიტომ წავიდა რომ მას მოვალეობა აქვს, დედობრივი მოვალეობა აქვს შვილი რომ დამოიყვნოს იმჭაობიდან ადგილობრივი სოციალური გარემო ამას არ უმართავს ხო წავიდე ესპანეთში მე რაკრას იმან ესპანეთში თავისთავად შეხედოს ვიღაცაზე გათხოვდეს შულები ფეხებს დაიკიდეს თუ რაუნდოდა ამასეთქა იქ მე ძინა აღმძეგობაში რო არ მოსულო არა მე იმას კი არ ვიცხახი შულები გადაყარო ზედმეტი მზურუნა როგორ გამსაჟურო ზედმეტი არის ზურუნა თუ ნაკლები არის აი როგორ გამსაჟო როგორ გავვიგო მე ზედმეტი ზურუნაში რა ჩამეთვლება ნაკლებს ზურუნაში რა ჩამეთვლა ჩემ თავში მივხედო ესე იგი რა ჩვენ თავში გვიხედავ რა ეს იგი იგივია სახელმწიფო არზნურნავდეს ადამიანებს და ასე არის საქართველოს აგერ ა ეს გაგება არის სწორედ საქართველოს თავრობაში სულფეხებზე კიდيات მოსახლეობა თავისთავად ხედავენ მიკროსამყაროს რო აავციოთ ეს თემა უფრო მაღალ დონეზე გავიდეს ესე იგი სახელმწიფო როგორც რაღაც გარკვეული მამის როლში მშობლის როლში და მოქალაქეების შვილები რა გამოდის რა კამეთსვით ხალხი გადაყარეთ ხო ეს გამოდგა აი, გინდა, გინესე მივიღეთ ეგა, ხო? აი ამას დისკუსიაში რომ შემყlocalPositionდით, ხო, გავაცამტვერდით რა. რეებს მოდავდა, კაცა, საერთოდ გიფიქრი არა იმ ესე? დაპროგრამებული რომ გულაპარაგები, ვინ დგას შენს უკან და რა იდეოლოგიას არწელებ? ეს კრეტინი ესა. ეს ქართელებიც ხო, რა ვიცი, ამ გამოგვაშტერა ის. არც ცისა ვარ და არც მიცისა. სხვა ხوار მომდარ სხვა თავისაზე დაფიქრეს. კიდე теаტრი თუ თეატრი ამ საკითხზე დავხურავთ ამ თემას. хоро, ну, утქმელი არ დარჩეს فين რა სხვა. დავა კონკრეტებ კითხვას, რაც გაიგეთ იქიდან. მოკლედ, შობელი უნდა ძრონა და შვილზე, თავის თავზე უნდა ფიქრობდეს უფრო მეტს. და ამ პიროვნების 7 წუთიან ლაბარაქში, ყველა ვარიანტი dataSource-ს ასეთი იყო, რომ მეтат იზრნოს ადამიანმა თავის თავზე, ეგოისტები უნდა იყოს და ნაკლებად შვილზე, რა? და არ ჩათო ინვესტიცია შვილზე. და ნუ ნუxamlები შულცი მისატვის რომ მოხუცებულობა უზრუნო იყოს შულმა. ეს იყო ამისი სადა нараტივი და ამიტომ დასქונה ასეთი სახე მე იყო ამ საუბરમાં დასქონის სახით რომ არ გათხოვდეთ და არც დაქორწინდეთ. აბშე ბედნიერი იქნება ის რომ და კარიერაზე ივარჯიშეს. ეს ეს არის დასქונה, ეს არის. გათხოვება ძნელია, შულების გაჩენა რომ გამндай იზრუნო და თუინც გააჩენს, მაგ ნაკლებად იზრუნა გამეკეთ ეს. და მართლაც ეს ეპოქას შეესაბൃശეს. საუბარი. აი ასეთი მიმართულება აქვს დასავლეთის, თქვათ აი ცხოვრების და ან ესეთი შვილები იმით მოყავთ ესე გადაყრილები და სახელმწიფოს გადააბაგეს როი შეხოდეთ. ხო ამ პარაფილე რო თქვა ახალი ხლა ეს ესეთი მსემულობა დღეს ლიბერალიზმი ამას ხატავს. რაც შეიძლება შენ თავზე იფიქრაც გათხოვდი არაფერი არ შეიძლება აჩინო მეტად შენ თავში მიაქციე ყურადღება და ეს უკდავების ფილოსოფია როი შეხოდეთ ბრძალებს. რა გეთქვის ხო ბატონო, სამწუხაროდ, თავიდან ბოლომდე ვერ მოვისმენ, მეც მუშაობ ცოტა მოვისმენ თავიდან და მე მეკენც რომ თქვით, როგორი დაასრულა ამ საუბარი, ხომ მივხვდი. უბრალოდ მე რაც მოვისმენ ეკიდან, რამოდენიმე სიტყვა ის ვიტყვი, თქოს რაც არ მომეწონა. არის ის, რომ იყო არაგულწფელი, აი, როგორც ჩუმად ამას აღნიშნავს, მან სადღაც მოისმინა ან რუსულენაზე ან ინგლისურენაზე გადმოად ქართულა და გამოიყენა ეს გადმოქართულებული ვარიანტი იმისთვის რომ აეტვირთა Facebook-ზე და ყოველ და შემსვლელი. ამას არsproბლემა აწუხებდა, საერთოდ წარმოდგენა რა, ახალგაზრდა ბიჭია, ართისის შვილი რა არის, ართისის დედიზრუნო არ არის და დაჟდა და არიგებს ახლა ჭკუას, ხალბატონებს პრობლემას ცხოვრება გაიარეს. амас, ехла, винтиж да. საერთოდ, საერთოდ араצוખებდა პრობლემა. უბრალოდ ჩამოაჭიქჭიკა, ის სადღაც სხვაგან მოისმენა. მადლობა. ხო. ეგ ეგეც, რა თქმა უნდა,აცე იყო ეს, გაკეთიც რომ უყვება ბავშვში და თქვათ გაზეპირებული როლაპარაკს. ნუ, ჩვენთვის არის საინტერესო ესეთი ფენომენი. ქართული კულტურა სხვა არის, ვიდრე რუსული კულტურა. მამართალია, რუსებიც როლავენ ბავშვზე, მაგრამ გარყეული დრონდე და მე ნელელამდე, ნელელამდე რაც დისტანცირება საერთენე მაგრამ როგორი კაცო დედები არიან ახლა რუსი დედა დედა ინსტინქტია ჩადებული და იქე ხაროშვლის წარმატებით და დამწუხრებულია შვილის წარუმატებლობით. უბრალოდ ზེད་მედათ არ არიან გადაყ올ილი. აი ბოლონდე არ მეყებებიან აი ბოლონდე ჩვენთან დედები საქართველოში ბოლონდე დედათ რჩება. ბოლონდე აი რომ გათხოვდება გოგონა, არ ეშვება, დაخورצინდება ბიჭი, ეკეხება. აი უნდა გამიჭრო. და ეს ქართული კულტურის პრობლემა არის. ამიტომ ძირში უნდა გავიგოთ ჩვენ და თੁਰამე კარგია. დავტოვოთ განვავითაროთ, თუ ცუდია უნდა ვარი უთხრათ. და რა ესე რაღაცა მოპარული შპარგალკებით შემოვიტანო გაუთვალისწინებლად ენ კულტურისა, ქართული კულტურა როქვია. აბა სხვადასხვაა მოკიდებულება აქ ყველა, სხვა ინდივიდუალურია რუსული კულტურიდან. ახლა არავინ არ ათქواس რომ ბავშვებს არ უვლიან რუსები. აბა დააკვირდით როგორი მოვლილი ბავშვები ყავს რუსებს. მეხუთე თვის არც ფული აქვს პевრი უბრალო რუსები როგორი ულიან. უფრო მეტად ჰიგიენურად ამყოფებენ ბავშვებს სხვადასხვორი ესეს რო დააკვირდეთ კავკასიაში. აყვანში ჰიგიენურად ბავშვებს არცდიან თელერეგიმებში, სოფლებში, ეს მარტო ქალაქის განვითარებული და წეს ეკუთვნის ეს, მაგრამ აი სოფლებში ბავშვები მიგდებულიყავთ რა, აყვანში ჩააგდებდნენ და ეს უკვე იმაზეა დამოკიდებული რა, პირობებშიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიი როისდებია ნელენა ნელილა უფრო დამოუკიდებელი აი დისტანცირება საერთენენ აი აქ დამოუკიდებლობა როგორც ასეთი შობლელზე დამოკიდებულობა და დამოუკიდებლობა იგულისხმება რუსებს მეტი აქვს ვიდრე ქართველებს ქართული თლიანად შვილი უნდა იყოს ფსიქოლოგიურად მაზე დამოკიდებული განა იმაზე რა ქვია ეკონომიკაზე ფსიქოლოგიურად დამოკიდებული ეს სიკდილამდე და როਂც თოგადა თავშე საფარში გაუშას ის მაინც დამოკიდებულია ფსიქოლოგიურად შვილიც კი მიუხედავად იმისა რომ არიქცევიან კარგად შეიძლება მშობელი ეხმარება მას თითონ არის უტვინო ის ადამიანი ახალგაზრდა და რუსულ შევშეში ახალგაზრდები მონდომებული არიან გარკვეულ დრომდე დაიხმარდნენ მშობლებს და მე ხელი შემიწყე და მოუგიდებლებსაც ისე რომ მე შერო არ მეყოლები თათ ისეთი უსასო არ უიმეთო არტული შეფშეში მშრომლებს მშრომლებს როეხმარებიან შვილებს ისეც არის გათვალისწინებული მე აღარ ვიქნები და კაპიტალს ვიტოვებ რაღაცა. თუ გაანეევებ შენი პრობლემა. ზირში მაინც მიგდივართ ადამიანის ფენომენთან და ადამიანი რომელი مسئولობით აძლოვნებს აიც არის გასახერველი. ახლა ამ ახალგაზრდა مسئولობა კი არა თქო, რამელი مسئولობები, აი ბუნება-ბუნებაციაც როmeli ბუნება ესე მატერიალური ბუნება არის ჩემი? მე არ ჩმნილება ვარ და ჩემს უკან დგას đi ріშємоكم მე აკია თავისთავად ევოლუციის რაღაცა ის შემთხვევები თამართ გაჩენილი ბუნება რო ატკვა თქვა მან რომელი ბუნება არა ბუნებაში დევს ბუნება რომელი ეს ნატურა ლათინურად ფიზიკა ბერძნულად და ქართულად რომელი ბუნება ბუნება რა რა ბუნება ეს ანტელირიკისაკითები ხო არ არის გარკვეული ქართულ კულტურაში და ეს ისია ინსტინქტურად არის და ქართველები მაინც ინსტინქტურ ცხოვებას ეწევია ინსტინქტებიი ცით საიდან არის ინსტინქტური რაციონალიზირება არ ხდება ეს დასავლეთიდან შემოვიდა მერე პედაგოგიკა სოციოლოგია ეს ქართულ სივრცეში არისო ქართულ კულტურაში არის ადამიანზე ბევრი შრომები ესე იგი ანთროპოლოგია სოციოლოგია ეს ყველაფერიサブჭოური სივცის მონაპოვარი არის და ამ ინერციით შემოვიდა და ახლა გაიხსნა ა სივცე დასავლეთის და ყველაფერს იქიდან ვიღებთ ჩვენ და ჩვენ კულტურასთან ძინააღმგებობაში მოდის. როცა ეს შემოგაქვს ასე შეურაცხყოფასაც აყენებ ქართველს, რა ქნ რა გੁਰმოიხცე? შვილზე არ ვიზრონა? ანაირაც, ეს არის ჩემი ინსტინქტური, რა მე შვილზე ვზრონა. მე მოდი თქვა ესეთერა, ძალიან ბევრი მშობელი უანგარო ძრონა შვილზე, ესე არაფერი არონდა. რა არ ვიცი ძгана? და ამან თქვა რომ იცი რა არის, გვილები და ელოდებით მე რომ მომივიდეს და რაღაც ამდაგვარი. გამონაკლისებიც არსチュლიან, არიან ესეთებიც, მაგრამ შობლები وانგაროთა ხმარებიანი შულებს როიცოდეთ მაგრამ უარგისის შვილი ამას ვერ ხედავს მაგრამ არიან კარგი შულებიც ხო ეს დედაშვილიობა და მამაშვილიობა ბიბლიდანამოღოთ არზრონა და იაკობი შულებსზე და დავითი არზრონა და სოლომონი არზრონა და დაყოლი არ იყნენ მაგრამ მაინც ნახეთ დავითისგანიზდებოდეს შვილი ან ისააკთან ასეთი დებილი როგორ გამოდიხარ ისავი რო გამოიდა ხო ესე იგი ან კიდე ადამი და ევა შვილები, ასეთი დებილი როგორი იყო კაინი, რო ძმას რა კლავს. ხო, ზრუნვის სხვადასხვა სახესავლებები არის მატერიალური, ფსიქოლოგიური, ინტელექტუალური ზრუნვა. ქართულ კულტურაში ამ ეტაპზე უფრო მატერიალური ზრუნვა არის, არაფსიქოლოგიური, არაშემეცნებითი, საცალია ქალს ახლა, რაღაცა პედაგოგიური რაღაცები ასწავロス. ის სკოლას გადააბარა, ის ფულს دەფს მაგაში. ესე იგი მე ფულს მაშოვნად მივიარ მშობელი ესე იგი და მე შენ ფულს უკვე დებ რო გასწავლი მე კი არ გასწავლი აი ინსტიტუტში შეხვალ და ისწავლი ხედავთ ფუნქცია დაეკარგა კართ საკართველოში მშობლის მოვალეობა ძირითადად მშობლის არის ხელი შეგიწყო მე შენ ფულადის ახსერებით და დაეკარგა ურთიერთობა როგორც რელიგიური ინტელექტუალური მშობლის ფუნქცია დაკარგულია მშობელი საკართველოში აღარ არის მასშტაბებელი ცხოვრების მასშტაბები რაღაც სპეციალობის მასშტაბი მასეურად ვიცახი თორე არ არის როგორ არ არის ექიმე მის აღარ შე გარემოში აღზრდილი შვილი თუ ოდნავ ნიჭი აქვს ხელს უწყობს ის გარემო და ექიმე გამოდის თეატრალური მასში გაზრდილი თეატრ რა არის ეს ტრადიციული თეატრალური ოჯახები მომღერლის ოჯახები არიცით საქართველოში არიცით მე ტრადიციულად კოლმეური არიცი კოლმეური იყო შა დედა კოლმეური ყაშვილი მუშა მუშებია შულები არ არის ეს ახლა ასეთი ტრაფარენტულად რო აი არის ზრონთი პერზრონვა კაცო ზრონვა ეს ღმერთმა ჩადო ჩვენ ესე ვართ მოწყობილი ერთმანეთზე ნაბზრონავდეთ აბა რატო თქვა იესო ქრისთან მაგერ რატო იზრონეთ ერთმანეთზე შვილიზე კი არა ერთმანეთზე შვილი იმთავი თქვენი ინსტინქტია ეს პირადული ზრონვა დაცდეს და საყელთა უზრონაში გადადის შენ უკვე არანცხოვებ შენ შუც მეზობლისაგან კუჩაში რო ბავში არის იმაზე და ზრონავ არა თქוי ესო კრისტემეს. ხო ეს ახალგაზრდა მოდი თქვა ღმერთით არაფეც არ უқуროთაც ჩვენ. ქრისტიანულ მსოფლხელობთ უფრო ვაფართოებთ თემას და უფრო უფრო დამაფიქრებელი და უფრო ჭეშმარიტი არის ეს. ვიძრე ასეთი ფორმულები რამე და უხეშად გაგებული შეიძლება ეს იყოს, რომ ვიღაც ამას რო დაუჯერებს ერთი თქვენი შვილები და აა ჩემ თავში მეხოთ. ხო და ამგვას დააღწა ძალიან მეური ქართველი დედა. ძალიან მეロ ქართულად მეატოვა შვილები აქ ამერიკაში არიან, დროს ატარებენ რო ეცოდოთ. აი ამ თეორიით კიდე ამაგრებენ თავيات, აი მერყეობდნენ და ეს ხელს უწყობს გათხريرებას. საუგარი სატანური იყო. მეც სა ისე რომ არციცის ახალგაზრდა როგორი ემსახურება სატანას და სატანის მქადაგებელია. მოწინააღმდეგეს ესე იგი რო ღმერთმა ადამიანს ვინ შექმნა იმასთან უნდა ურთიერთობა. და ამ ამყაროთ რომ იმას წورة მიმართულება მოქცეს ამწოდოთაც ამყაროში და ასეთი ფორმულებიც მხოლოდ არ არის წورة. არა ერთაცუ ადამიანს ხოვლებს გა განსხოვდება. ხო, ადამიანს აქვს სხვა რაღაცა, ხო, დანიშნულება, ის زرნავს სხვაზეც. აი ეს რო დავკარგეთ, ჩვენ აი სახელმწიფო არ زرნავს ადამიანებზე. აი ამ ფილოსოფიით ნახეთ თავრობაში. ეხლა ასეთი მშობხელობები თავრობაში რო ქალი მოხდება, ან ის ის ჩვენზე იزرნებს, ის თავისთავზე იزرნებს, მეთ ხელფას თავისთავზე გამოუწეს. თქვენ კიდე 300 ლარს მოខცემს. აი თეორია როგორი, სატანური ერე. თავაფართობთ ახლა მსჯელობა ჩვენ რომ უფრო მეტად აზრზე რაღაც დავინახოთ ხო და საბოლოო ჯამში არ მოვიצאმოდოთ ასე ძი ესეთი წარმოდგენები ბევრია Facebook-ში და ყველა სულილიზის მეორე საკითხი არის რომ მართლა არაგულწეთელა ეს ეს ხო საერთოდ არაფერი არც სამან ეს არის რუპორი სატანის რუპორი არისაც დაფიქრوا ამას მხოლოდ შეობა შეიძლება არ უნდა ხე არაფერი არიც სამან მან ისეც არის რომ ინსტინქტებსជា ჩადებული ძრომა და ეს რომ სულს მოიყვანსა შვილია ყოლება და ვიჯერო არის ძრონებს? ზედ მეტად არის ძრონებს მე თავისი განუხორცებელი, ნების განხორცებელი არეყოლება შვილი მაგას ფეგბურთელიო და გამოსულ ყოლა და და დააყურო შვილი ცოტა ბურთან ურთიერთობა კტვის არამოუღებს? აბა ეხლა კაცი ფეგბურთზე და ადააფინასებს? შენ რაც ვერ შეასრულე, შენი შვილიში ხო ხედავ ამას? ეს საკითხები, ამას როგორ გადაჭრი ეს ღმერთის გარეს შე? როგორ ან ღმერთთან ხარ და ღმერთით არის ჩვენი ურთიერთობა ან სატანასთან. ხო და ამ ტიპმა სატანასთან ურთიერთობა წარმოაჩინა სატანური ხედვა შობლებს და ეს ისედაც არის სახელმწიფოს ასე აქ დაყენებული. რა არის ახლა ისეთი რა? რატوند ამას ისედაც თავის და ეგოისტი ხდება ადამიანი. ხო და შობდა დაცემული ადამიანი ეგოისტია. ნისტემ სწორედ ეს გვაჩვენა რა ეგოიზმი და ამ უწელია. ხო, უნდა იზრონო, ტერის შეყვარულიზე დააგვიდო იესო, დააგვიდო ტრიშეყვარული. და წარმოიდგინე, ტატერი უნდა გიყვარდეს, ხო, ახსოთ, ხო, სამარიტელის ისტორია. წარმოიდგინეთ, მოწალე სამარიტელი, ახსოთ, ხო? ლუკამ ახარებელთან იყო, ხო? აი, ვინ არის შენი მოყვასიო და ყვება იესო, იგავს. როგორი მდგომარეობაში აღმოჩნდა პიროვნება აჩაღებისგან რაღაცა დაჩაგვული და ჩამოიარა ერთ მაგ აუარა გვერდი მეორე მე სხვა სხვა კატეგორიისა და მე და ვიღაც ამარიტელიმა მეყვანა პოლიციაში გადაიხადა და ტანკი ਤੇ უთხრა თუ რამე ესეთი ზედმენტი კიდე დაჭიდება გამოulisas გადაიხტიო აი ეს არის ჩვენი მოყასიო ხა ეს სამარიტელი ადამიანი ეს სამარიტელი შემთხვევებიც კი არის ამას ეძახის იესო ქრისტე машин этика онда მოატრელო, თავი დაეთ ესე იგი, эгоистиური этика онდა ვიკატაკოთ, ხო? ხო, უბრალოდ აქ ზვარისა და დადის, როგორ მოიქცეთ? ეს ქართულ კულტურაში ზედმეტად არის მშობლების ზრუნა შვილებზე, გადაყოლილები არიან და ხა შვილი თუ არ დაგიფასებს, ამაზე არ არის ლაპარაკი. ამაზე კი არ არის ლაპარაკი. მშობელმა ზედმეტად უნდა იზრუნოს შვილზე თუ არა. ამაზე იყო და დაგვეფასებს არ და ამიტომ რაიც წინ და წინ დაგვეფასებს არ და ისე იგი ა პრიორი მე რო ავიღო ესეთი რამე როიცი რამ თეორიით ესე იგი რაც ამ ბიჭმა ელაპარაკა რო მე ეს ჩემზე მაიც არაფერს არ გამიკეთებს და იცი რაიცი რო რო გაიზრდება ეს რაც გააკეთებს შენთვის წინ და წინ ვინიც ის ეგა ამიტომ წინ და წინ ესე იგი ამ აზრს რო შემონტენი შვილს აღარ ამევაქცევ ყურაღებას 2 წელსა 3 წელს და ჩემთან ზე ვიზურნებ გამიგე, წავალ კлубებში დავაგდებ ტირის, ჭავის, აი კიდე ბაღში შევაგდებ. ისედაც ეგარ არის ცხოვრებაში, ვიზრონავს დღეს, დასავლეთში შვილებს ზე ვიზრონოს. აი ვიზრონავს, ხო რა სახელმწიფო ბაღი, სკოლა და პირობები ისეთია, შობელც დასაძინებლად მომისახში ხო გაადებულია დილიდან საღამომდე, რომ კარკეულ და რომდე შეიძლება ნახოს arasuцlоmde შვილები ხო თუ 4 და 5 შვილი ყავს მას. აცე რომ ეგ საკითხებია ესე კი არ არის ფორმულებით კი არ გაიხსნება რა დაგვიდო ეხლა ფორმულა. ამერე როგორ მოიქცე? დასქონა რა არის? არ მიზერო ნო? კარგი, მივატოვო? ესე კი არ გავთხოვდები. რა ჯანდაბა თუ ასეთი რთულია შვილების ურთიერთი და მოდი თქვა თუ არ გავთხოვდეთ. არ დავხორცინოთ შვილები არ გავაჩიროთ. სწორედ აი ეს ფილოსოფიაა ევროპაში და ხალები ბაქშებს არაჩენენ. თავიანთი აიგოისტური მოსაწევი და ბოლოში რო შედიან მანქან თავში ხელი სიტყამენ. მერე ცალიჭობენ აბაშვილი აბარამე და წავлен და სხიშულს იშვილებენ. დრო აღარ უჩლებად. ხომ არის ესე? რატო ხ ებ ესე ბოლოში რო უკვე უკვე ამაზრზე ხარ? ესე იგი, ბუნება არიცი შენი ნატურა, ადამიანური ნატურა, ვინ შექმნა ეს? და როგორი შექმნა ჩვენთან? ესე გამოდის რომ ღმერთმა არ უნდა იზრუნოს ჩვენზე? ამას თუ ახლა თეოლოგიურ იმაზე სიმაღლეზე ავიყვანთ ღმერთი მა ეგოი მიხედე რა შენ თავს დაგვანებ თავი ხო და აღარ არის ესე თეორია ღმერთმა შექონა სამყარო და დაგვანება თავი არ ზრუნავს ჩვენზე და ზრუნვის დადასტურება არისო ჯვარცმა აბა რა იყო კაცობრიობის სიყვარულის დადასტურება იყო ღმერთის მიმართ ჯვარზე იესო ქრისტეს გაკურათა ჩვენ ამად არ შემიყავ ეს ხო უდეს სიყვარული არის აი მას როა ზრუნა ანუ ნახეთ დააკვირდები 10 ცნებაში ნახე რა წერია ედმამის პატივისცემა იქ ასაკი არის გასაზოგე ო ნახე ედმამის პატივისცემა რომელი მე ცნებიდან იწყება მეხუთე ცნება მეხუთე ხო გახსოვთ რა ხუთე ცნება 10-დან ასერ ეს ეს რას ქადაგებს მე ვერ გავიგე ამას საერთოდ ძიცის რა მე ასეთი ხალხი რომ დაჭდა ინტერნეტში და ხო ხაფრუაშტერებს იმიტომ არის რომ ესენი ხელს უწყობენ ანტიქრისტეს მოვა რა თქმა უნდა ანტიქრისტე და ბევრი შემეშეწება, ჩაეხუტება ანტიკრიზის და დაიგუებებია. ამიტომ ჩვენი აზროვნებით უნდა გავფილტროთ თელი ნადავი და კაცrat უნდა ვიყოთ ამ პოზიციებზე, ქრისტიანული პოზიცია ეს ერთ-ერთი ყველაზე სწორი პოზიციაა, იმიტომ რომ ქრისტიანული მსოფხედველობა ეს ღმერთით ხენვა არის და ღმერთმა შექონა სამყარო და ჩვენ. ხო და ჩვენი мама არის ღმერთი. უფალი არის დედამიწა ღმერთი. აბა ვინ არის ადამიანი, ها? აი ამასთან კავშირი რომ გაჭყდა, იმედო მტვინა აგვერია და ჩვენ თვითონა ვართ ღმერთები. ხო და ის ის იყოს, სწორედ ახლა ღმერთი რომ იქნები, შენ გაბატონებ აი წება ქალის კაცზე, კაცის ქალზე და საერთოდ იცი რა არის, შვილები არა ისინი. აი ესე რა, დაიბადება, გაიზდება, კაცო, რა პრობლემაა. მაგრამ ისეთები ძალიან ბევრი, სხვათა შორის, შვილებს არც უმის გადაყრილები არიან, დაიბადება გადაყარიან. აჭაoverline, ამდენიაoverlineს ამოს. და შენ კიდე ამას თეორიით კიდე უماغრებ, აი ზედაც ადამიანები გაუბედურებული არი, შენ ამ თეორიით კიდე ამართლებ მის ცოდვას. ესე იგი ეს რა გამოდის, ცოდვილი ბუნები გავამართლოთ ჩვენი თეორიით, რომ ცოდვა ეს არაფერი ცოდვა არ არის, სწორია, მაგრამ შენ თავშია მიხედო ამ რა. ხო და აი ესეთი ხალხი რომ მოვიდა სათავეში, მაგეგოისტები, ზურუნავენ სახელმწიფოზე, როავირჩიეთ? მაგ თეორიით რო არის საქართველოსში მთავრობა, იმიტომ არის ხალხი ჩაფხავებული რო არის. და ამიტომ წადე რა ახლა შენ შვილიზე იზური და უფრო მეტი ეხლა შენ შეიძლება არ შეზრულო ხო და მას გენოციდი მოყვება ეკონომიკური და ყველანაირი და ადაყაროთ შვილები არგ윈 და სახელმწიფო გადაყარა გადაყარა სხვა სხვა ქვეყნებისგან გადაყარა მშობლები და აშორა და ეს ტკრეტენი ძის ახადა საერთოდ გაგებაში არ არის რას მშუტყურობს ამიტომ dataSource-ი თქვა ნეტა ამას თვესミス რას ლაპარაკობს და ვიცის იმეს თუ გაიგეთ ეს რას ლაპარაკობს და რა დასquirrelები უნდა გააკეთოთ კრიტიკულად უნდა აღფოთ ხო სმენა ი მისმენારો რასაც გვაწვია ისტორია არ მოიწამლებით თანវិញ გაცილებთ გამოუცდელი ადამიანი ამ სფეროში არც ადამიანის ფსიქოლოგია ეცის არც ისის ბავში რა არის არ უძენია ბავშვის არც ის მო არციყვარული არც მეოვალე დი რა რაღაცა წაუკითხია და კონსპექტის შვიწუთიანი წაიკითხა უცნაურია ეცე და მე რა მიგვერს ეცი ჯოგი რო შედის იქა და ხალის აუწევენ გულებს დაუდებენ ნე ყველაზე მეტად ა ეს კი არა მაკويرებს ის ხალხი გულს რო უწერ ხელს რო უწევ ნეტა რა საკა ეს რიტუალია მოგეთ სიყვარული რიტუალია როცა გულს უგზავნი ადამიანს 100 პროცენტიანი უნდა გიყვარდეს ეგა ყველა ვარიანტი მიუღედავთ მის სოციალურ და მთელი მდგომარეობისა ამის და დამოკიდებული ხوار არ არის ამა და ახლა როცა როცა ახლა პრეზიდენტს უგზავნი გულს გასაგებია რო გამურჩენას ელოდები აირო მიაწერენ და აბა მოწონება და აბა лайკები და რა თუ გაიგე რამეს ედაlocalPosition რა არის რა უწონებს სატანას უწოდებ სატანას გაუგზავნე გული? ისაც სატანას არ ახარო რაတော့ მოისმე გააკრიტიკე რა არის როგორ არის და თუ გიყვარს ეს და მე ორი სიტყვა შეიძლება თუ ნაცნობია შეაგონო რა თუ არა და გზაც იქით ქონია რააც სატანას რა უნდა შეაგნებინო ხო სატანა და ამარცხა ინტერესთან ხომ არ აკვირები მე საერთოდ საქმელი. აბა, რას მეტყვით თქვენ, ვინც მოისმენთ ეს? ეს ის იყო დავარღვიე ბატონო, ეს გამარჯობა. მე და დაგვაवले ფასიყო გამარჯოს. ძალიან მარტივი რაღაცაა, ეხლა დავეხმოთ თუ არა უნდა ვიზრუნოთ თუ არა. რა ვიცი, ამაზე მე მგონი დი ყველამ იცის რომ ბახში სანამ араსურულოვანია შობლები არათვალღებულები არიან, აი სიყარულიდან გამომდინარე აუცილებლად უნდა ზურუნავდნენ. რა თქმა უნდა, მაგრამ ეს არ უნდა გაკრთცლდეს ახლა იმ ისე რო დაქვი. ხო, არისა ეგეთი ადამიანების და დაუშვები, რომლებიც მე ხო არ მithოვია დაუშვათ მოსლო ამ ქვეყანაზე და აი, ვადგენული ხარ შენ ესეთი მაგალითებიც მოვისმინე სამწუხაროდ თქვენგან. საუბრობდნენ ამ თემაზე თქვენს სახსენეთ ადრე ამის შესახებ. Ну ძალიან მარტივი რაღაცაა და ახლა ქრისტიანული პრინციპებიდან გამომდინარე მithუმეთეს ხო? თუმცა ეს არნიშნავს იმას რომ ზედ მეტრათ უნდა გააკერბო და ზრუნვისაგნად აქციო პირველ რანგში აიყვანო ეს. ვიდრე ბიბლია გეუბნება რომ უნდა გიყვარდეს ღმერთი და მოყასი შენი მეરે ხო? მოკლედ ღმერთსა და ადამიანის სიყვარული შეიძლება ხოლოდ და მე თვითონ ეს ახლა საკუთარი შვილების სიყვარული და ზრუნვაა უצლებელიც არის. მე ასე მგონი. вроდ ხარუბა გავაკეროთ აი როგორც უკვე აღინიშნა ხო სამ მარტივი რაღაც არის რა თქმა უნდა მას ახლა ლექციის საკითხო ეთქვა ის თქმა უნდა და მაგდალოჩის თქვენ თквиს არის ხო მარტივად და ორი სიტყვით ეთელევას უკუნაც დააფიქსირე თავში აზრი კიდე ხომ დაგჩა ისეთი რომელიც ჩუმათა და გავაბედინოთ კეთილი მაშინ თوارაც სროლი არავის ეს ალბეთა ყველა იმას, ვინც ახლა შემოვიდა და ცოტა პატარა რაღაცა გავივარჯიშეს არი თერთი რაღაცა ტესტივით, ვინც არ იყო აქ ჩვენთან გვიან შემოგვიერთა, ტესტი მოგასმენთ. თერთი ახალგაზრდა ბიჭი ინტერნეტში უამრავი ტესტები არის სააზროვნოც, სააზროვნო ტესტები. თუმცა ეს არის რელიგიაზეც არის, ფსიქოლოგია სხვა სხვა ოფერები სხვა სხვა ფორმის ტესტები არის და როგორი აიქوامს ამას, ესეთი ადამიანი როისო ხერლოバリ ქრისტიანული. რომ არ დავიبلოთ და არ მოვიწამოთ და რაღაც რაღაცაა იმაში არ ვიყო თქლიანი მასის გარკვეული ნაწილს არ წარმოადგენათ. მოგეთ არ მოხდეს ჩვენი პიროვნების გამასობრევება. და ასეთეს ისე ყოminIndex ახლა შემოგვიერთა და აიმაზე იყო ლაპარაკი რომ შევიყავთ კუში ადამიანები, ვინ შემოგვიერთა ახლა. რაღაც გარკვეულად საკითხი დასმულია შეეყო იმ რაღაც 7 წუთიან საუბარში, ზედმეტი ზურუმშობლებს, ავნებს, შვილებს და ახლა დედამ და მშობლებმა მიხედოს თავიანთებს და არ არის საჭირო შულებს ზედმეტი ზურუნოა. ჰიპერზურუნო ამ სათავოი ციკლის ჰიპერზურუნო და გარკვეული ფორმულა შემოგთავაზა ემან. სწორედ ეს გავხადეთ ჩვენს სასაუბრო თემად და აზრები მოიგზავნეთ რამოდენიმე ადამიანს. მართალია ფრუ სასურველი იქნება მომდა ბერს ელაპარაკა, თავის თავიშლებას მაგრამ არც ხوادთა აღი ადამიანს ელაპარაკა. არის სწორედ თავის პრობლემა ადამიანზე წולה არ დამახтино ნება სრულਿਤ არის საუბარი და არაიმით ახლა იცი იმას გავყვეთ სამცხფერულობას სამცხფერულობა რომელიც არის უფრო ნაღდი ნამდვილი და იმაზე გასწორებით მე რელევანტაა თემ ოფიერებაში რომ ვართ ურთიერთობა როგორ ავაგოთ დაწቀებული ოჯახის წევრებიდან მე დიდ სახელმწიფო ოჯახათ რო არის პატარ ოჯახი რაქციული მასთან როგორ ვიყო და ჩვენი ადგილი როგორ განსაზღუროთ საზოგადოებაში ოჯახში რაც გარკვეული ადგილი უნდა იყოს ხო განსაკუთრებით რა შვილიანი ოჯახი ვისაც აყავს ყველა შვილი გარკვეული დაგები 11 სმ მეტოქეები არიან აბა უყურებენ ვი mẹ და დედა ვი რომელიც გამოარჩევს 6 7 8 შვილიდან ხო 5.5 და 6 და 2 ორი შვილიც აბა ერთმანეთს ა რომელი აი რომელი უფრო მიღებული მშობლის მემართ და ეს მე მე თუ შენიშნა რომელიმე ანტაგონიზმი იწება შილებს შორის. ნუ ამის კარგი მაგალითი საფთო წერიდან ერთ-ერთი ეპიზოდი არის პატრიარქების ცხოვრებიდან. იაკობის ოჯახից, მაგრამ ამისთვის ესე იგი мама ისააკი და დედა რებეკა თან ვიცით როგორი წარშული მქონდა ისააკს, ვისი შვილია იგი აブラამისა და როგორიც გაიარა ისაკვა ისაკი მოიხსენება თუ ყველ დასრულებული ახალგაზრდა მსხვილშესაწირავად მამას მიყავს უცნაური თავი არის ეს დაბადების წიგში და ეს შემთხვევაში არ არის ჩაწერილი ვინ თუ არა ისაკი მეცო და რა და როგორ ხო მორჩილად მიყובה მამას ეს არის 13 წლის ისა აღვებით 20-ს გადაწლებულიც არის და თვითონ მეაქს ის რაღაცის კონამ შეშები სას დასაწოვები როდესაც ხმერც უნდა შეციროს აブラამა თავში შვილი ერთადერთი აიღמרთ ის უცნაური რამეა ხო ესე იგი ძალიან ვერც და ძალიან ისეთი თავსატეხი გაუჩინა ამエპიზოდებმა ძალიან ვერ თეოლოგებს და ათეისტებს პირდაპირ როგორ ვიცი რა არის ეს შვილის შეცirr რამე ათველი გაიგებს რა ხდება ხო ეს რიცინი სასახე იყო რატომ არის ეს და მეერე ფინალი როგორია მაგისი ახლა გარძლებს ფინანსაც უნდა უყუროთ რა მერძე расაკეთებს და აქ ის კი არ არის მთავარი, ვინ მის უნდა შეციროს, მთავარი არის შემწირველის ძმენა როგორია აブラამის. აブラამს წინ ღმერთი დააყენა ვიდრეშვილი, იმიტომ კი არ როშვილი არ უყარს, ემას რო როცნებობდა მაგაზე. აブラამ შვილი როგორ არ უნდა და, მაგრამ პირველ რიგში ნება ნახეთ, ღმერთი რო წინ დააყენა ეს ისეთი ძმენა არის რო ღმერთის მოწემული შვილი ისე ღმერთი დაგიბORNებს თუ საჭირო ამის მას აქვს აღდგომის წმენა მას აქვს ღმერთი სრწმენა ამ წმენის და სადადასტურებლად იმ ტესტს აბარებს რომელიც ტესტის ავტორი ღმერთია აი და მე ეს სამი დაrestrictedება ხო აერთებ ძიმესურათეს. შესაძლოა ამ ეპიზოდით ბევრი იყოს თაგონებული და ესეთი პიროვნება რომელიც ეგზისტენციალური ფილოსოფიის წარმოადგენილია შორენ კირკოგორი ერთლებეთელი ესე მიუძღვნა ხო ამას ხო? შიში და საფსახი ესეთი ნაწარმოები არის. ესტის გაანალიზება მოხდა. აი აბრა ამის მართალია ეს ფილოსოფიური კუთхиთი ხილავს ყველა ფერს. იგი რელიგიური ფილოსოფიის წარმომადგენელია განახრისტიანული რელიგია განვასხვავოთ რა რელიგია არის ესეთი ხედვა როცა ადამიანური ძალებით ღმერთის არსებობას ამტკიცებს შენი ძალებით და ხარ შენ ამის თეორიის ფუძემდებელი აი რელიგიის რეფორმატორები არიან ბუდა გაუტამა ზოროასტრი ხო ზარატუსტრესი ასევე კონფუცი და რომელიც ჩამოთვლით მუჰამედი მაგრამ რელიგიის ფუძემდებელი არ არის ესოქრიステ ის ღმერთია და არ შეובה ეგარი და არავის არ გადაუჭრია არც ეს კაფეოთ ნათლად პრობლემა სიკვდილ სიცოცხლისა რომელიც ეს გადაჭრილა ბიბლიაში ყველა რელიგია ხომ ამაზე ლაპარაკობს მაგრამ არის სიკვდილი რა არის საერთოდ მოვიდა მარტო საფუძველში არის ეს ისე კაფეოთ რისი მიზეზია რო ადამიანი ღდება rato ღდება აი პასუხებია ხო და დაბადების ძიების მესამე თავში რა ولا بارაკოთ ამას. ხოდა იააკობის ოჯახს რა დაუბრუნდებდით? მანამდე კი ისააკის ოჯახს. ხო, ისააკი რებეკას მეუღლე როარი, 40 წელი სასახში დაქორწინდა 20 წელი შვილი араყოთ დაქორწინებით. ძნაურია ხო და 60 წელს ასახში უჩდება მას თყუბები. იაკوبي და ესავი. ესავის საყარული უფრო ისააკს აქვს მამას. იაკობის კი დედა. შესაძ ზებ შორის დაピрисピრებ ეს რატომ არის ჩაწერილი? ਦੇვით, აი კითხვა ზბიბლიურ პასაჟებით უნდა გავცეთ. ყველა ფერს კითხვარაც ცხოვრებაში შემოდის ჩვენთან. თორე ესე ჩვენი შეხედულებებით შევხედავ და ჩვენ შეხედულებები არ არის ფლაქ ჩვენი. ჩვენი შეხედულებები იმ სოციალური გარემოდან არის შესწავლლი რომელშიც ჩვენ მოقفებით და ჩვენ კი დავებადეთ ესეთ ქვეყანაში სადაც მარქსისტული ლენინური თეორია იყო და ხომ სოფლიო მასშტაბები タルის ეს მოცემული და არმინიზმი. და ამას გვასწავლიან. ამიტომ ჩვენი აზრი კი არ არის, როცა რაღაც საგანზე მსჯელობთ. საერთოდ ადამიანს თავისი აზრი არა აქვს. ასე შეგქვა ხო, ღმერთმა შეგქვა ადამიანს მას თავისი აზრი არა აქვს. აჩილება კონდეს. იმიტომ რომ იგი დამოკიდებული არსება და როცა იგი ააზროვნებს, როცა იგი მოქმედებს, იგი ღმერთიდან არის მოტივირებული. როცა იგი მასე იყო დამოკიდებული და კ удоმა გამოიצვია ღმერთის დაშორება. ხო ეს შესრულდა. როცა დაირღვა მოცემულობა ხთმა ამ ერთისა ადამიანის მიმართ და მას მერე ადამიანმა დაიწყო აი უკვე დააკვირდით ა khắcც როცა ღმერთს დაშორდა მას თავისი აზრე არა აქვს. ერთ ჩემთხვეში როცა ღმერთს აღარ დამოკიდებული წყარო აზრი აზროვნებისაც, იყარულიცაც თფოსი და არა ამერთიდან არის. როცა კავშირი მასთან წყდება უკვე კავშირი უნდა კონდეს ისე ერთ ჩემთხვეული არ არის და უკვე რასაც შენ სამ პაროს აიქო ეს უკვე 사ტანიდან არის მოწინააღმდეგე და მოწყდი იმას და კავშირი 사ტანასთან არის ამიტომ აზრი ადამიანს თავისი არა აქვს ან 사ტანურია ან ღთაებრივია ხო ეს საკამათო მე მგონი არ და იყოს იმ ადამიანებისთვის ვინც ზმენით არიან მოტივირებული და მენის საფუძველი არის საფუძველი და სწხვებს ახლა რა უნდა ველაპარაკოთ ხوارს განათები ჩვენთვის გარყეულია და ეს აზრი ჩამოუყალიბება სწორედ საფთო წერილმა რომ არის ორი ადამიანი არის ორი აზრის მატარებელი იმის დამეხერე ერთდროულად არა იმის დამეხერე ვის ზეხარ დამოკიდებული როცა გაჭდა კავშირი მერთან სატანასთან წავიდა ადამი და ევა აიხლა მათ როიციან რო ესენი უკვე სატანის კუთვნილება არიან პრობლემა აიქ როგორ ეცინა ამდეგიანს აი ეცინა აღდეგებიან ადამი და ევა სატანას რწმენით ედემის ბაღში ამათ რწმენა არ კონდოთ რატგენ არცმენა მორჩილება საჭირო წმენა გამარტებული ებრაელთა წერილში ხო ებრაელთა პავლეს სახის უკავშირებება ზოგისთვის ეს შეიძლება არც სადაო იყოს პავლეს მაგრამ ზოლი წმენდა ხო ხო რა არის წმენა გამარტებული არის მეექვსე თავი გამილი ებრაელთა მემართ ხო ესე იგი რასაც ვერ ხედა იმის თქო დაჯერება ახლა ედემის ბაღში გამოვიწochond ხო კონტაქტში ვერბალური კონტაქტი აქვს მერც ადამთან და ადამიან ღმერთთან, იმიტომ რომ მეტყველება ჩაუდო, იმიტომ რომ კონტაქტი ქონდეს ვერბალური. მუნჯი კი არ არის ღმერთი. ღმერთთან და მეરે ამავე დროს ეგ ისულიერი არსება როარი და ბოლომდე ვერ ჩაწდები და ვერ შეიმეცნებ და ვერც ნახავ თავისი ბუნებით ღმერთს ვერც დაინახავ არავის არ უხილავს, ხო ესე წელია. და გამოვლენდეს. მაგრამ ხმაგესმის ხო? როგორი დაინახო ღმერთი როგორია. მაგრამ სმენით ესმის, გელაპარაკება და იმითო მოსეს ელაპარაკებოდა, სამუელს ელაპარაკება მე ფეთა პირველი წიგნი ნახოთ ხო სამუელს 4 ჯერ დაუძახებს პირველი ორჯერ გონია რომ ილია ეძახის და ისეუბნება არა არა მერცი გელაპარაკებოდა უთხარი რომ მე ახوار გისმენ ჯერ რა რას მეძახებ და ასე პავლეს ხო ესე იგი სმენით შეემოდის და ადამი დაევაც ედემის ბაღში ღმერთზე დამოკიდებული, რათა რა თundaria რწმენა, რიცი რწმენა. და როცა კავშირი გაწყდა და როცა უკვე მოსიმენა ის რა შედეგი მოყვებოდა ამ კავშირის გაწყვეტას და აემედა ღმერთმა რომ თუ თქვენ დაიტოებთ რწმენას იმისაც რომ მე დამელოდეთ და მხნელს მოგივლენთ, აი აი ეს რწმენა იყო რო სატანასთან თლიანთან მინდობილი. კი ექვემდებარებოდნენ, მაგრამ სატანისაც არაფერს არ ახორცელებდნენ. და ამის შესაძრჩის შესაძირავიც უნდა ჩაეტარებინოთ. ხედავთ, ადამი და ევარ წმენითარიან უკვე მას მეરે რაც წოდვის გამო ღმერთს დაშორდნენ და ამ წმენის გამო სატანამ მარწე ვერ მძლავрос. აი ამ წმენით, რომელიც წმენითაც არის შეიარაღებული დიოبي, ნახეთ, სატანა რას ეუბნება, მაგრამ შენ შენ მაგას ხელი გადააფარიო და მოდი რა მე მიშვე მასთანო რა ცოტა ის არ ვიმართონება ახსოთ ხო და რწმენა შეუរყეველი დარჩა იოფსაც და უფრო მეტი უფრო მეტი ამ რწმენა უფრო იმ სექტორენზე გაიყანა რომ უკვე მესიასაც შეედავდა პირდაპირი გაგებით ხო მესმო და ეხლა დავინახეო გამომხსენები ქრისტეზია ლაპარაკი 2000 წლით ადრე და ბაი ოჯახიშიც როცა ვლაპარაკობ ეხლა ზრულმაზე ალაპარაკი ხო და როგორ მოიქცეთ ესე იგი მსრონველი არის თუ არა ედემის ბაღში ღმერთი ადამსა და ევას ხო زرუნავს რო زرუნავდა ნახეთ რა მოاومდა და სანამ გაიწtildeებოდა ადამი და ევა ა ეს უzarmazari რაღაცა ხილული სამყარო სახლი და განათავსა ყველაფერი ისეთი რამაც საزرუნავი არაფერი არ აქვს ოფლის დაღურ არ ჭდება ედემის ბაღში საკების მოსაპოვებლად მაგრამ ცოდვის შედერ შემდეგ დაიწყეს ეს აღწელილია ხო საშნელი განაჩენი მესამე თავი აຊਵੇਂ ბავშვების დაბადება, მე კონფლიქტები ხასა და კაც შორის, მე შვილებში და ამ კონფლიქტების მთელი სერიალი არის მე ცოდოდაც მმული ისტორიო არის გადაშლილი ბიბლიაში. და ახე ისააკი რომელმაც ის გზა გაიარა. მამას რომ იყებოთა. მე ყველაფერს მხქვით ხელი იყო და თავად მე мама გახთა ნახეთ როგორი როგორი ესეთი შეცდომებს უშვებს იგი უკვე ასაკში როცა ხანი მოეყარა მას და უჭი დააყენა წინაპლაზე და შეიძლება ერთი უფრო გამოarctია და ამით გახედგილება შეიძლება ედანა ოჯახში 20 წელიწადში შეცდა შორთა ხუმ როთახლა 20 წი შვილი გაიქცა გააქცია დედამ რომ არ დაღული იყოს ის სისხლი და არ განმეორებული იყოს ის რაც განმეორდა გარიჟრაზე კანი და აბელის ისტორია გვეונהება ამას ხო დედამ იაკობი გაისტუმრა და მას მეერებმა ეს აღარ უნდა ხას ხედავთ ზედმეტაზ ზორუნო ამ დედიცა შვილიზე რა გააკეთა ამოჩემებამ ასევე მამის ზორნა მერწე ნეგატიური გაგება ზორნა და არის ღვთიური გაგება და არის სატანური გაგება ზურუნვარის სატანური იმის გამო რომ ადამიანი რწმენით უკვე აღარ არის ღმერთთან და რწმენით იგი სატანასთან არის და არციც ის აი ყველაფერი აქედან უნდა გავხსნოთ ჩვენ და მიხვდებით ჩვენ მოწინააღმდეგე არსება რომელსაც თქვენ ვერ ხედავთ ის როგორ წარმართავს თქვენ ცხოვრებას ამიტომ არის საჯირო ეს ეს უნდა გაჭდეს ეს კავშირი და გამწვეტელი ადამიანი არ არის აი პროტოევანგელიე ედემის ბაღში როარი აღსრულებული არის 4000 წელი ქრისტეში. ქრისტე როცა მოდის ახლა ჩვენი უპირატესობა ბერჯელა თქუ იმაში მდგომარეობს რომ ჩვენ 사ტანასთან კი აღარა ვართ ქრისტიანები. ჩვენ კავშირი მასთან აღარა გვაქვს. ჩვენ უფრო მეტი ძმენაც არ შეიძლება იმ დონეზე რო რწმენით 사ტანას ძინააღუდგეთ. ჩვენ უკვე გამოხსნილები ვართ და დღითი დღე გარეგანი ადამიანი რო ძველდება შინაგანი ახდება მეორე კორპილზე და მეოთხე თავი. ნახოთ ხომ? ეს 100%-იანია. ამაზე ეჭიერების არ უნდა შეეპაროს და ხაზ უნდა გაუსვათ. ეს არის დაწყებული 2000 წელი და ჩვენ ხომ ასეთ ეპოქაში დავიბადეთ, ასეთdispensაციაში. სადაც უკვე ქრისტემ 2000 წლის წინ სანაცვლოდ დავიბადებოდით, ეს გაწყვეტა ყავშილი ჩვენი 사ტანასთან, მანამდე რწმენით ელოდებოდნენ და პრობლემების წინაშე იყო ყველა და ეს პრობლემები არის ჩაწერილი საფთო წერილში ერთი ოჯახის სახით, მე სახელმწიფოს სახით ისრაელი როქვია და ამიტომ არის ამის საკითხა რომ გარკვეულად ჩვენი გონებაში მოწესრიგდეს თუ იესო ქრისტეს დამსახურება რა არის და უნდა გახარებულიდეთ რომ ჩვენ გამოხსნილები ვართ. ჩვენ ვართ ახალი ადამიანები და ახალი ადამიანები ძველ სამყაროში ვცხოვრობთ. ახალი ადამიანები გარდაცვლილს მე ახალ სადა ადამიანები წესები ვართ გადასასვლელი ეს ვარ დავიჯერეთ ხოლმე. მაგრამ მაშინ რა აზრი აქვს ამ რელიგიურ რიტუალებს? ამიტომ რელიგია, როიქცევა ქრისტიანობა, ეს უკვე 사ტანული არის. რო რელიგიის ფუძემდებელი ადამიანია. და ადამიანი ღმერთს დაშორებული, 사ტანიდან არის. ესე იგი რელიგიის ავტორი 사ტანა არის. რელიგია ლათინური კავშირის ნიშნავს და როცა კავშირი ღმერთთან გაწყდა რომ ის ცოცხალი კავშირი იყო. ეს მკვდარი კავშირია. ესეც შეიძლება განმარტოთ. ღმერთთან კავშირი, რელიგია, სოციალური კავშირი არის და 사ტანასთან კავშირი, რელიგია მკვდარი, უურთიერთობა მკვდარი ადამიანები უურთიერთობს იმ პიროვნებასთან, ვინც ჩვენ მოკლა და სიკვდილი არის ღმერთს დაშორება. და შემოაქვს მას რელიგიური წარმოდგენა და გატყუებს, რომ ეს არის კარგი. აი, რელიგიის რეფორმატორები, ადამიანები. ო ჩამოთვალეთ, ხო? და რელიგიის ისტორია სწორედ სათავეში დგას რელიგიის ისტორიის სათავეში დგას ადამიანები, რომლებიც კავშირი აქვთ 사ტანასთან და არცისია ბნელ ძალებთან. განსხვავება ქრისტიან შორიც ის არის, რომ კავშირი საერთამდგენელი თვითონ ადამიანები კი არ არის, ელოდებოდა რწმენით იესო ქრისტეს, ის ხალხი, ვინც ქრისტემდე იყო და ამ რწმენაში გარდაცვლილები აღდგებიან, რამე თუ გამო გამოხსნა მოხდა, გამოસ્ყიდვა. ჩვენ კიდე დავიბადეთ ის, რომ ეს შესრულებული აქტია და შვენი ახლა ფაქტებზე დაყfnობით შვენი ცოცხალი რწმენით აღდგენილია კავშირი. რწმენა აღარა გვაქვს. ჩვენ გაგვაცოცხლა ესო ქრისტემ. ჩვენ აღარ გვჯერდება რწმენა როგორც პატრიარქების ეპოქაში იყო, ელოდებოდნენ გამომხსნელს. ჩვენ გამომხსნელები ვართ. გამომხსნელები ვართ, მადლით, გადარჩენილები, მაგრამ გვაქ შეული, რომელსაც ჩვენ თוקავთ, вимоრჩილებთ და ჩვენ შევხვდებით და ამ წაზე რომელიც ჩვენი სახლი არ არის. მდგორად დაхиზნებათ ვართ. ამიტომ ღიტით ღი ადამიანები, როცა ბერდება და დაბერება კი ეს აუცლებელი მომენტია. ვერ იქ არასოდეს არ დაჭებით ესეთი ახალგაზრდები და ლამაზები. ეგ 2000-ი არ არის. ხო, ინტერნეტში ხoire რაღაც პროგრამა ნახეთ თქვენ ისა, ამჟამინდელი ფოტო და ერთი 80 წელიწადში როგორ იქნებით, იქნება ნახეთ როგორი სიბერე ხელოდებათ. ენტროპია ხო სახეზეი არის. ხო დრო. ჩოდვაც რამე რამოდენიმე სტადიაა ადამიანს, ხო, ესე დაავადება შემოიტანა ამან, ციბერი და ყდომა. აზრზე რომ თუ არ დაავადები ციبيرით, გარდაიცვლებ ყველა ორგანო გამოდის წვილებიდან და აი რა, ესეთი გამოთქმა რო ერითი გარდაიცवला ციبيرით. იგი არ ყოფილა დაავადებული, ციبيرით გარდაცვლილა. სრული 100% იანი არის. ნუ, ზედელი კიდე გამარტებულია ბიბლიის თანახმად, როგორც ღმერთს დაშორება. ამიტომ ჩვენ ღმერთს დაშორებული ადამიანები დაარჩებით მაგ მოცემულობაში და ჩვენ გადავალთ ეგეთ სამუდამოდ შორდებით ღმერთს რომელიც ფორმულირდება მეორე სექტრით. ხეთ ერთი სიკペლი. ჩვენ დაშორებით ედემში ადამში ღმერთს მე შემოვიდეთ კუდრები 사탄ასთან აღშირი გვაქვს. ხო ვივადებით ჩვენ ყველა 사탄ასთან აღვა კავშირი არ შეგაშინოთ თავან ის ხომ სულიერი არსება არის აჯაღებული ლამაზი და ღმერთის მიერ შექმნელი. ეს უხორცო არსება არის, მატე არამატერიალური არსება არის, მაგრამ ინტელექტუალ განძლიერი. და ბიბლიაში მოიხსენიება როგორც პიროვნება, ის პიროვნებაა. ო მას მხოლოდ მეერება აქვს მაღალი, ლოგიკა აქვს, საუბარი აქვს, ლოგიკით შედის ევასთან, იგი მეტყველებს, მოუსმენ ამან. ო და დააშორა ღმერთს და აქედან წავიდა უბეტורება კაცობრიობის და სამყაროს ნახეთ რა დღეში არის თანდათანობით ყველაფერი ყუდება, ბერდება და ეს დედამიწაც აუცილებლად ენტროპის კანონით, რა თქმა უნდა, ესეც დაიშლება ჩაკეტილ სივრცეში, სისტემაში ყველაფერი იშლება, ნაწილებად იხსნება. აი ეს ყველაფერი აბსოლუტურად აი სცენარები, ყველა ყველა ყველაფერს ასაც შევედავ ჩვენ თვით კლდეები, ესენიც იშლება. უბრალოდ არის დრო, დრო არის ასე მე დედამიცა, დედამიცაც დაფერდება, ასეთი ტერმინიც როგვად გამოიფიტება, არის კიდევ მაგ ფაზაში და ესეც დაიწება. და ესეც დადებული არის ეს მოცემული არის ახალი ახმის იმ წიგში პეტრეს მეორე წერილი ბევჯელა თქვი, მესამე თავი როარი და მეათე მუხლი. პირველი 14 მუხლი როცა აიქეთო დარguaწეს, ხო? ამიტომ ჩვენ ველოდებით ახალცა ახალ დედამიცას გამზადებულია. დაკვირდით ახალიცა და ახალი დედამიცა. რაც განახლება აუცილებელია და ადამიანი თუ არ განახლდა რა აზリエაქ და თუ განახლებულია და მას ჭირდება ახალიცა და ახალი დამიცა და აი განუახლებელს, გამოუსყიდველს ის ხარ ხება აი ის რჩება რაღაც ისეთ გარემოში რომელიცაც მუდმივი ტანჯვა არის და კარტუობთ რომ ჯოჯოხეთები და ჯოჯოხეთის ეტიმოდო ეტიმოლოგიაც არის ქართულში შემოსული მეგონი სპარსულიდან და იმidan არის შეიძლება ნახოთ ეს თქვენ ხო ჯოჯოხეთის ეთიმოლოგია. სიტყვა როგორ შემოვიდა ქართულში და რასundanი ნიშნავდეს, ხო? ჯოჯოხეთი, ჯოჯოხეთი. ეს ახლა თуд ასოციაციას იწევებს ეს სიტყვა. მაგრამ წარმოადგენა არავის არ აქვს ამ სიტყვის უკან რეალობა როგორია. იქიდან არავინ არ მოდის, არ გეუნება და არც იგივე სამოთხე უფრო დაკვირდაა ესეთი აი ასოციაცია სიტყვის, სამოთხე. აი რაცაა ცხონდები და ასე ყო მაგრამ არავის არ აქვს წარმოგდენა ამზე, כיდან არავინ არ ყავლებს ამ ინფორმაციას. ორივე რეალობის ინფორმატორი არი ღმერთი. ეს არის ესოქრისტე განკაცებული. ახლა ჩვენი ზღად დაწვენია რომ ამ ფაქტებზე დაყვნობით ჩვენ ერთ ძმენით ვიღებთ რომ უკვე რო ველოდებოდით აგერ ესოქრისტემ გამოიສყიდა ჩვენი წოდვილი მონება და ჩვენ შემოხთა ახალი ადამიანის ჩასახვა სული წმინდით და ამისთვის საჭირო არის საფუძო წერით ჩვენი ფორმირება და დღითი დღე ვიზრდებით ჩვენ განახლება იწყება ჩვენი ახალი ადამიანისა და სხეული გარეგანი იგი بيرდება და რამხელა რაღაცა როგორც კი ეს ჩამოქშორდება უკვე შენ გადიხარ გადიხარ ღმერთთან ახალ ხო ამიტომ უკვე უბავებისთვისაც არ ვარ გაჩენილი ადამიანები და ნეტარებისთვისაც ჯოჯოხეთისთვის კი არა ვარ გაჩენილი რომ ადამიანი ამას თავისინები თირჩევს ეგ არის უცნაური ძალით ხوارიქნები ხლა ვთქვათ ზალით შეათრიო ადამიანისადმე აიგარი რაღაცა სასწაული რო რატომ არის რო ღმერთმა ისე შექმნა ადამიანი რო დატოვა ის თავის არჩევანში თავისი ნება უნდა დაადასტროს თავისი ნებით უნდა იყოს ის ღმერთთანებით აიქ შეეკამა თო ღმერთს ესეთი რატო შეგვანი გაგვაჩინეო რანაირად როგორ ან როგორი გავვიგოთ ის რა არის კარგი, რა არის ცუდი. მაგალითად, შეიძლება თქვენ მეკმნით ისეთი, რომ აბსოლუტურად სიკეთე ის ძმართებელი ვართ ჩვენ. და ესეთ ყოველი რობოტია, როგორი დაგავიგო რა რა არის კარგი და რა არის ცუდი. თუ დაარგვევთ მერთის სიტყვას და დაარგვევთ იმ შემთხვევაში ხდება რომ შემეცნების ხე, აი ესეთი მეტაფორა როა შემეცნების ხე, რომელიცაც ესე წარწერა აქვს, სიკეთე და ბოროტების შემეცნება. რა უცნაურია ესე რა. სიგეთე და ბოროტება. აი, რომ არ ყოფილიო, ეს და ყოფილიყო, აი, სიკეთის შემეცნება. მაშენ აგვიკძალავდა? ამ ნაკופის ერთმევას? იქ არის ესეთები, რა, შემეცნება არის ადამიანის. ეს ადამიანს ეხება, მაგრამ ეს ღმერთი მოგეხსენებათ, ეხლა აბსოლუტური სიკეთი არის. აბსოლუტური სიკეთი თუ არის, მაშენ ეს ბოროტება რა არის? აი, ბოროტება რა არის, ვინმე გაი გაარკვია? აბსოლუტური კეთილი ხબરზე აბსოლუტური ნასახი არ არის გრამი სიკეთისა იგი ქმნის სამყაროს და მაშინ უნდა ვთქოთ რომ მის ქმნილებაში რაღაცა კვალი აქვს ბოროტებას აი ესეც საიდუმლებეთ არის მოცული თავს თავს იმწურებს თითი თეოლოგები ამაზე და ბევრი გზასაც აცდა და ერესი წარმოიშვა ხომ აქ ფილოსოფოსები შეიძლება იჭერენ თავე ანტი წარმოდგენებით ინტელექტუალური რაღაცა შესაძლებლობები და გასა 10 დღეს უკაცობრება რატო შედიხარ იმ შეხცემში რომელიცა და ჩემ პასუხს ვერ იპოვი გავიგოთ ახლა გამერთმა რატო გააკეთე ერთი ვიცი ჩვენ რომ გამერთი არის აბსოლუტური სიკეთე და აბსოლუტური სიკეთე რასაცქმეს აბსოლუტური სიკეთეი არის მაშინ ეს ბოროტება და შემეცნება რა არის რა იღო ეს შემეცნების იმაში თუ დავარყვევდით აემ მითითებას ჩვენში დაიწყებოდა შემეცნების ამუშევება რა არის სიკეთე და რა არის ბოროტება? ხო არი უცნაური? და აქვე კიდე ესეთი სუბუქი მიმართვა ღმერთისადმი. ძაან სუბუქი ისე რომ კრეხილობაში არ ჩამოგვერთო. მერე რატო გამაჩინა ესეთი რა რატო არ შეიძლებაოდა რომ სიკეთე მწოდნო და არა ბოროტება? ამაზე პასუხი არ არის მიყობლაფა. არ ამ ეტაპზე არ არის პასუხი. ამიტომ ასეთი კითხები თავში რომ მოდის სატანიდან არის. ჩვენ და დაუჯეროთ მას რომ რაც უჯერებთ, ესე იგი, ღმერთი აბსოლუტური სიკეთეა. შემდეგ სამყარო სიკეთილია, იმიტომ იzx კარგია, კარგია, კარგია. მაშინ აი შემეცნებაში, ღინიგुलिस ხმამან, ადამიანის პოტენციალში არის ესეთი რამე, რომ მე დავიწყო, ისეთი რაღაცებისქმედება, რომ ერთ შემთხვევაში გამولენდება ამ ჩემიქმედებით ბოროტება, მეორე შემთხვევაში სიკეთე. ესე იგი, ადამიანი არის ესეთი შექმნილი. და თუ ესეთი შექმნა ადამიანი ღმერთმა რა თქმა უნდა, მარჩექვნა აბსოლუტური სიკეთის არსება. ო, როგორ მოვა ესეთი კითხვა ვიღაცებს? და ამ გზას რომ გაყვება ვიღაცები, უკვე ხმერც უჯახდება. და რა თქმა უნდა, აი ეს მართლაც თუ ემპირიული ლოგიკით ვიხემძვანელებთ, უკვე ხმერც უკვე უპირისპირდები. ანდომარი საჭიროა, რომ რაც ჩვენ ჩვენ გონებაში არეტევა, დაამყაბულდეთ რა იმას, თავიჯერე რა. ბავშვის ცნობიერება შობელთან დამოკიდებულებაში რო არის, სრულიად უსუსურია. კამაც ვარ დაუწקס რასაკეთებს შობელი. რა, 2-3 დღის ბავშმა რა იცის? მაგრამ ვიცი მიმდობია. ყველანაირად უჯერებს ენდობა. არაფერს აი ნენელა იზდება ამ სამ საკითხებში. ჩვენც ასე ნენელა ვიზიტები ღმერთთან ურთიერთობაში არ არის დაფარული რომ არ გამოცხადდეს. ღმერთმა ხო გითხრა? დაველოდოთ რა. ეხლა რატომ აქვს ესეთი კითხები? მე მჯერა რომ ამ კითხვეზე პასخی გაიცემ ერთ დღეს, იმიტომ აგი ჯაწერა. არაფერია დამალული სააშკაროზე რო არ გამომიტეს. მაგრამ ეხლა არის დამალული ცოდულ ბუნებაში, რომ შემოведით ჩვენ. ჩვენ ცოდილ სამყაროში ვართ და მართლაც დაფარული რაც არის, ის შენთვის არ არის. ესეც ჩაწერაღამართმა მეორე ჯულიის კანონის 39-ე თავის 39-ე მუხლი რომელსაც არ ამარა გახსენებ და ის უნდა დამიმახსოვროთ და ჩაწერილია რომ რაც დაფარულია czymთვის არის და რაც გამოვაცხადე სააშკარო ის თქვენთვის თქვენი შვილებისთვის სულის სააზრდოთ და გასაზრდელად. ხედავთ? დაファრულში შესვლა მერწმა აგვიკржаლა. თუ დააკვირდებით, ყველა ფილოსოფოსები, ყველა რელიგიის წარმომადგენელი დაファრულში შედიან. აი ეს ერიცოდებული ეზოთერიკოსები, რაღაც ოკულტიストები, მჭხიბავები, ჯადოქრები, ემ დაファრულში შედიან. არღვენთ რა ღმერთის სიტყვას. ამ ღმერთის სიტყვადან ღმერთის სიტყვაში ხო, ვარდები ისე და ისე ცოტა შეხარ. როცა ჩვენ გამოხსნილები ვართ და ეს რწმენით უკვე დადასტურებულია საფრთო წელზე დაყვნობით, მე არ მაქვს ის Strafება შევიდე დაფარულში. მიუხედავად ინტელექტუალური, ვთქვათ, მონაცემებისა და იმ გნოსეოლოგიური რაღაცა შემეცნების თეორია ეგულება როსეოლოგიაში, წიგნები დაყრილია. და ცხონება დიდია ცხონმის მოყვარობა თქვათ რომ გავສინჯოთ ესა თუის წერალი, ესა თუის მეცნიერი. ისე რომ როგორც საჭმელები, გამ ეგზოტიკური საჭმელები ჩვენ გვინდა რომ გავສინჯოთ, ხო? აი ესაც გავສინჯეთ, ესეც გავສინჯეთ, ჩვენთვის უცხო ნი საჭმელი მანამდე რაც იყო. ანუ საქართველოს, ქართულ მარცხუნა რა იყო pizza, ანუ რა არის თქვათ აი ეს macdonald's და ასე შემდეგ. და იנახე გასინჯე, მე არ არის პუტპუტელები როა კიდე რაღაცა ეგრეთ წოდებული იაპონური ჩინური. ხარიცაა ქართულმა კულინარიამ ეგ. და გასინჯეთ გამიქე. ასევე აი ამ ოკეანეში, შემეცნების ოკეანეში დაიყარა ამ თელ ამ 4000 წლის მანძილზე ციგნები დანატოვარი და შევდივართ ჩვენო ამ გენეოლოგიურ საყებს ვიღებთ. და ამ საყებით მე ჩვენ ვწtildeობთ, ანუ ამაზღარი როვართ ამ გენეოლოგიურ რაღაც 1000 ისჭრელით. შევდივარ ღმერთის აზროვნებაში და ჩვენ თავს მალავ აღენერტ. და ვთქილობთ რომ შევიჭერეთ ეგ რაც დაფარულია და ჩვენი პასუხები გამოტანილი ექიდან პასუხებით საზოგადოების გარკვეული ნაკილი მოვцамლოთ. არადა ეს ხო დარღვა არის. ამიტომ მე არ ვიცი ეს დაუბრუნდება ისე შექმნა ადამიანი უცნაური არსება ადამიანი. რატომ არის რომ ადამიანში როგორც ღმერთს მოצდემოდა იგი? მართლაც ამუშავდებოდა ეს სიკეთისა და ბოროტება რა არის? და წავიდა უკვე. წავიდა ეს. აი ამას ვერ ვძვით. ვადგენთ სიკეთეს აუცილებლად მისი ალტერნატივა ბოროტებაა. აი პელა გაურბის ბოროტებას. მაგრამ ვადგენთ ყელს აქვს პრეტენზია, რო კეთილია. არავინ არ იტყვის მე ბოროტი ვარ. მოგიცმენيات, რომელი მე სახელმწიფომ მოვაწე და მოგიცმენთ მე ბოროტებისთვის მოტივარ. ყოლა მოდის იმ პროექტით რომ მე მოგიტანთ ბედნიერებას, მე მოგიტანთ სიკეთეს. მაშინ სად არის ეს ბოროტება? არადა აშკარად ხედავთ, რომ ბოროტება არის. რა არის ეს ბოროტება? ან არის, ან არ არის. გამოვლენაში არის. მაგრამ საფუძველში ამას მეტაფიზიკოსი საწესო ბოროტებას არ აქვს. იმიტომ რომ მეტაფიზიკური საწესო რომ ბოროტებას კონდეს მაშინ მას თავカცი უნდა ყავდეს და ბოროტებას შემქმნელი ბოროტი ღმერთი უნდა ყავდეს. ესე იგი ეს კი შეცდომა არის მეორე ღმერთი. და ღმერთებს შორის არის დაბირისმირება, არის სიკეთის ბერტი, არის ბოროტების ღმერთი. ხომ არის ესეთი რელიგიაც? ხო? აი მაგალთად სპარსული რელიგია ეს არის, ხო? ასევე ჩინური იმაში ნათელი და ბრძენელ ძალებს. ეს ხომ ბიბლის დამახინჯებაა, სხვა არაფერი არ არის. ესတော့ ადამიანის შექმელია ეს. მაგითומרის რომ ა პრიორი როცა ჩვენ ქრისტიანები ვართ, ჩვენ უნდა მოხსნათ ესეთი რაღაცა წინააღმდეგობა, რომ მერტი არის აბსოლუტური სიკეთე და იგი ბოროტებას არ შექმნიდა. შესაბამისად, ადამიანი შექმნა ბოროტი? ან ბოროტების მატარებელია ადამიანი? არა. მაგრამ აბსოლუტური სიკეთის მატარებელი თუ არის ადამიანი და არ შემოდა ასეთი უკვე ხო რობოტია მაგალითად გავაკეთე რობოტი და სულაფერეს каркаს აკეთებს. მაგრამ აი ეს რობოტია ის ვერ შეიმეცნებს რააც რა არის გემრიელი რა არის. აი ვერ გაიგებს. ხედავთ რა უცნაურია ადამიანი და განსხვავებულია ღმერთისგან. ღმერჩი თუ აბსოლუტურად არ არის ნატამალი ბოროტებისა. აბსოლუტურად. თან კიდე ღმერჩი არ არის აი ესეთი ცნება როგორც არის ეთიკა, მორალი, ღმერჩი არ არის. უცნაურია ხო? ჩვენ არ ვიცით როგორია ესა. როგორც გამოგვეცხადება, ესე გიწოდებთ, მაგრამ ჩვენ როგვაქვს მის იმს გავსების დაハკის რაღაცა რა რა ვატარებთ. რაში მდგომარეობს ეს? აი, რაში მდგომარეობს? რაში ვგავართ? აი, პიროვნება, სამართლიანობა, სიყვარული აი, ამაში. მაგრამ როცა დაშორდეთ მას, თქვენში ჩადებული სამუშაოა ესე იგი, სწრაფვა სიკეთისაკენ და გამოეკიდებით სიკეთეს და ხელში მოરોდება გუჩება. და თამაში ვიტანჯებით. მოდემები ბრძოლაში ვარ ჩვენ სიკეთის დამკვიდრებისთვის იბრძვის ადამიანები კაცობრიობა იბრძვის აი მოყოლებული ადან და აბდან სიკეთის დამკვიდრებაში მაგრამ არა რა ხელიდან გისყდება გასაოცარია პირდაპირ ამიტომ მივიდნენ იმ დასკვნამდე რომ ან არის ბოროტება როგორც რაღაცა მეტაფიზიკური საწღისი ან კიდე ილუზია აჰა ინდურ ფილოსოფიაში უკვე ილუზიად გამოცხადდა ეს სამყარო ბოროტება ილუზიაა ეს ყველაფერი და რა ვიცი ავდაუCTkები ხო ადამიანის აწუინით არის ეს ყველაფერი inexceul და ბიბლი ამაზე ცოტა სხვა რამს გვეუბნება. ესე იგი, წოდვის შედეგად დამშორდით რაღაც უკვე ადამიანი თვითონ არის უკვე დამდგენელი ამ კატეგორიისა. ადგეს რა, შეკეთეს, მოროთება არ. თავისთავად უკვე წოდვილი ბუნება როამუშავდა და წავიდა თანდათანობითი ქდომა. თანდათანობითი ქდომ ესეც ერთ ხაზგასმულია რა ეგ земли ფუძეთ ებრაულში სწორედ ეს არის რო სიგდილით მოკტები. აი გაძლიერებული არის სიგდილით თანადა სასულ, აი ჩაირთვევა. სათავეში რომ იბადებება вообще ჩართული ეგ. თანდათანობითი კდომა. და ამის გაცნorerებია ისეთ სებდას მომგრელიარი. ესე იგი ჩვენ იბადებით და იმავე წუჩი ეგ საათია ჩართული. და ჩვენ ცხორვის თანამგზავრი ეგ არის. ნებისმიერ დროს. ნებისმიერ წუჩი და ნებისმიერ წამში მოხდება ეგ. ამის გადაგატება ახლა არავين არიცის ეს როდის მოხდება, მაგრამ 100% ანი ხდება. ყველამიცით რომ ყველა წავა. მაგრამ ყველამ გაიაზრა ეს? თუ გაიაზრეთ, რატო არ იცრლება ჩვენი ცხოვრება? რატო ვართ ერთმანეთს მე მეტოქეები? რატო დავდებთ, რატო ხოთსავთ ერთმანეთს? რო სხვა ხელი შეמשლელია ჩვენი და ჩვენ ვადგენთ, ჩვენ სიკეთეს. მოკლედ, სიკეთეს დამდგელად ადამიანი რატო იკცა? რა იმაში ჩავარდით ჩვენ ასეთ დგომარებაში რომ ვწtildeობ დაამდგინოთ სიკეთე და საბოლოო ჯამში ვიღებთ რბოროტებას. სიკეთის დამდგენი იყო ყველა იმპერიის სათავეში მის იყო. ხო, რა მარქიზმ სიკეთის გადაგებდა. აიღებს საქართველოს სირჩეში სიკეთე არის ვთქვათ ხოცები, ბოროტება, ნაცები. ამაჩორის ბწოლა ხომ იმ სამpartიას შორის. ხლა რო რა კრიტერიუმით უნდა ვისარგებლოთ? რატომ არის სიკეთე ხოცები? ან როგორ განსაჯოთ? რატომ ერთ ჩემთხელში სიკეთე ხოცები და ნაცები პარტია ესე იგი რით განსაზღვრავთ რომ ეს ბოროტება გამოვლენით? გამოვლენით რაღაცთა სათავეში რო იყო ამასაკეთებდნენ, იმასაკეთებდა. ეხლა დღემდღე მთაბროა არაკეთებს, არო ციხებში არ ყავს ხალხი. იმ შემთხვევაში დაიჯერებდით რომ ნაცები, მერე ციხის კარები გაიღო, ციხე და ალუქთა გაუკმდა და ციხე აღარ არსებობს. ესეთ რამ ხომ წარმოუდგენელია. ასე რომ მასშტაბებში ალაპარაკი. ბოროტებაც ვადგენთ ჩვენ მასშტაბებით. მასშტაბი ფართოთარი მოცემულა, ო ბოროტება ანაცები. პატარა მასშტაბი, ო სიკეთია. ხო ესე, აბა ხონერეთ როგორ გავიგოთ ახლა? როგორ დავადგენთ მე ახლა სიკეთის მატარებელია პარტია ოცნება? ან სიკეთის გამ გასახიერებელი არის ბიზენა და ბოროტება არის სააკაშვილი? აი როგორ მიხვით ამას, მაინტერესებს. აი ეს ამარადიული ბძოლა ხედა, საიდან იღებს სათავეს? და მე მიგვიყვანს ზღმერთან. ღმერთი ატარებს ამას, გახლეჩილი ღმერთი? ეს ხომ აბსოლუტური სიკეთეა. ама შეიძლება მევიწყრებო რა არის ეს მართლა არის ბარო და სახეზე ვხედავთ რომ ბოროტება თავად დაშლა ბოროტება აი შეეულის დაშლა ციბერე ხო ეს ქართულად ესეა ბოროტება ხა ცივი ეს იგი ვთქვათ აი სინონიმიც არის ცივია ეს ხო დაავარდება ციბერე კუდომა უძლურება სახეზე არის აი ცნਾਰੇებით ეს ხება დება ცხოველები ფრინველები ყველა ეს სელდას წუხარებას იწევს ადამიანებში ა ეს სამყარო ესენი ვიყოთ და ეს მარადიულათა შეიძლება? მარადიულათ ესე დედამიצה იქნება და აი ეს ცხოველთა საცოცხლო ფორმები, პრინველები, ცხოველები ესენი იცვლებენ და იცვლებენ. ადამიანიც იცვლება, მოდის ხათობა. აბსურდში ხვარო. ამას დასასრულს არ მოკოთა ეს. საფოთცერილო ხო გვეונהება რომ დასაწყის და დასასრულზე. მე როგორი დასასრული აქვს ყველაფერ ამას ეს ამასაც გვეונהება. ა21-ე, 22-ე თავი აპოკალიფსის წიგნი გვეונהება რომ კაცuels აუქმებს და იქმნება ახალიცა და ახალი деген ამ წასაც რაც დამკვიდრებულია სიმართლე. იქ აღარ იქნება ა ეს წუხილი აღარ იქნება რა უცნაურია ხო ესე იგი ღმერთის პროექტი ბოლომდე შემეცნებული არ არის. ჩვენ რაღაც შვანაძილებს ავიღებთ ვეკამათებით დაუწqed ესე რატო შემქმენი რატო შვანაერად არ შემქმენი? ნახე რა კომაცი ვართ. მაგრამ ხომ მითხრა რომ დაფარულში ნუ შემოხვალ რა. და მას არა აქვს უფლება? სამყაროს შემოქმნეს ჩვენ რა რას წარმოადგენთრო? ჩვენ რა ჩვენ ზეა დამოკიდებული დამოკიდულში გაჩენა? ჩვენ ზე იყო დამოკიდებული მე რო გაჭtilde? ან ადამი რო გაჭtildeა თავისთავის შექმნა? ადამიანს ვინ შექმნის? imanიც ის რასაკეთებს? მე რა დამარი ცუდი რო ხარ? მაგარია ხო სიცოცხლე, ცხოვრება, სილამაზეა. ხო, რალამაზი იქნება ალბათ ედემის ბაღი რა. აუ რალამაზი გარემოში იყო ადამი და ევა და წარღვნამდე. მეორე ეკოსისტემაც გაცილებით უკეთესი იყო. ხო, მაგრამ იქ ედემის ბაღი უკვე კourtხევა, ცოდიც მერე წევლა და უკვე ეს წევლა არ შორდება ადამიანს და წევლის ქვეშ ვიმოقفებით. იქამდე სანამ მაგრამ ამ ერთით თავის ნებას არ განახორცელებს ქრისტეში და არ გამოგვისყიდის. აი ეს გააკეთა იესო ქრისტემ. წყვევლისგან გაგვანთავისუფლა. მაგრამ ჩვენ ვართ ისევ იმ გარემოში, რომელიც ჯერ კიდევ გამოს გამოსყიდულია, მაგრამ ელოდება გარდაქმნას. ეს უნდა დაიშალოს და აღარ ჩაწერილა დაიწება ზედანაც. და ადამიანიც ესე იგი რო გარდაიცვლება, იგი არຄრება. სადღაც აა არის, მაგრამ ჩვენ წარმოგვიდგენ არა გვაქვს სწორი და თეორიებს ვიმუშავებთ, რომ იცი იქ იქნება, დავარქვით ზეციერი სახელმწიფო, მიწიერი რაღაცა ქესკნელი, რა რაიცი რო ზეციერს, რომელი ზეციერია ეს ატმოსფერო? სად არის ზეციერი სახელმწიფო? აი აქ ამ ჩაკეტილ იმაში ვართ სისტემაში ჩვენ ფიზიკური კანონები წარმართავს ყველაფერს და ქიმიური და რა რა რაიცი სად არის? რომელი საზი არის? სად არის ეს ზეციერი სახელმწიფო, وين მე თუ იცი? საიდან არის ცნობა არის მოსული რომ არის ეციერი საქართლო ეს ყველაფერი ადამიანის ტვინით არის ამoglejili ბიბლიდან კონტექსტი moglejili რაღაცებია შენ სამსახურში შეალენებული იმიტომ რომ ეს ჩვენ არ ვიცით დაფარულია ამიტომ მე მეყოთ რაღაც ისნებს წვენა კონდეს იმისი რომ ჩვენ ერთ ჩვენ ერთ დღეს გავвихმობთ смерти და რა სიlambdazes პატრონიც არ უნდა იყოთ თქვენ დაბერდებით ხო, აგერ ის გოგონა რომელიც გარდაიცვალა, რა გოგონაა ის ქალბატონი 68 წელსა. ერთ ორ ფილმშია გადაღებული, ხო, აი ეს ხატუნა კოტრიკაძე. ახალგაზრდა თაობა შეიძლება არიცოდეს, მაგრამ ფილმში ხuari შემორჩენილი ფილმი, აი ეს ფილმი როარი რეალური რომანი, მოიწოდეს თამარ ხალდაშები. 17 წლის გოგო მითამაშა ეგ როლი. და 17 წელსა გათხოვდა და მე მე იყო თელამემი, ხო? და მე მე ვუყურებ ფეგურთს, მაგრამ წაიყონდა და ჩამოაშორა კინოს. ხატუნა კოტრიკაძე ხო სერგოს შვილი უნდა იყოს მე მგონი კოტრი განს აი ეს ხოლმაძი გოგონა იყო 17 წლისა გამიგე დათამაშეს ფილმში ხო არიქო რაღაცა ისე დაიronახავდა მართალია მას ახლა მსხვიმური არფელი ის არ ქონდა ახლა ძალიანი მსხვიები და გარდასახული არი აქონდა მაგრამ მას მე ეს დაიწყება ძმას მეetsa და მე მარცი ცოტა რო ეს ამ ფილმში თამაშობდა ეს გოგონა და ე ორი დღეს უკან გარდაიცვალა გუშინ წინ თუ გუშინ სქალაკი დატო ამან იმის მეરે რაც ის მოხდა 91 წელსში და სოფლად გადასახლდნენ ისინი და დაიწყა ყველა არც არ სადარ ფიგურირებდა ხო წარმოიდგინეთ 68 წლის ასაკი და 17 წლის გოგონა ნახეთ რარიენტროპია ხო აი ეს მაგალითი ავიღე ლამაზი და როგორია ესე დათის და ხო ვიცით აი ეს მოღერებული 17 წლის გოგონა ფილმშია წარმოიდგინეთ როგორია ეს არის რომელი წელი 72 წელი 72 წელსში თამაში ათამაშ რეისორმა მოძებნა ჩასვრა. არაფერ ფილმი არ არის. მეთო მითხავთ სიסუგელია, ხო? ხო, მაგრამ არის რაღაც სოციალისტური პრინციპების გათვალისწინებით, გადა ხა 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 ოხო, ისინი თენდა რაღაც არაფრის მომცემი და იტყラルჯებოდნენ და გულაოდნენ და რაღაცა მოჩვენებითი სამოთხე წარმოდგენილია მაკნებში. ეს გოგონაც ხალხს არ მოიგენეთ, როგორი მე თქრელო და გაამაკებელი და მე ეს როლეთ ახოთ და გათხო და მოიწაცეს როგორი მე სხვას გაგადან ესა ბოლოს თბილისის დინამოს მეკარე მესამე დუბლ შემაადგენლობაში იყოს გოგია ხო გამიტყოგიას წოლი იყო ის და ეს ეჭვანობის ნადაგზე ჩამოაშორა ამ სფეროს თუმცა როგორც აღნიშნე დიდი მსხიობები ეგ არასოდეს არ ყOutputFile ძლიერდება რა კარგი გარეგნობა რაღაც ისეთი იმიზდველი და რა არის 시베리아 რა ენტროფია და მე ამ ენტროფიის შედეგის სუბო ფინალი არი გარდაცვალებ და ახლა კუბოში რო ნახავ მე ალჩარჯურჯერში საერთოდ სურული არ გექნება რომ მიხვიდე რა არის რა და როგორ გულ გულს გიქლავს ესა რატომ არაワრთ ფოლონდელ ლამასი და არჩენილია ესეთი ლამასი რა რა არის ეს ხო და აუჯაგდები ხო ღმერთს ადამიანები რა არის ეს რა მა მაზე არე ქვეყანას გამახარე მიხარია მიყვარ შემიყვარდა ყველაფერი მოკლედ სიცოცხლე შემიყვარდა და მართ მე ღმერთო ხო ხდები თუ აუჯაგდები ან ღმერთს ეს idiotები? მის ინტელექტსაა ჩემ ერთეგივია. ამ უწურავი ინტელექტი აქვს. ჯერ ვერ გაიგებთ ამ ხელა რაღაცის შექმნელი როგორ იქნება კონდრიស្კაც იქნება? ამიტომ გვეਉਣება, თუმცა მაცალეთ რა. არ გინდა ნო? ჩემია სამყარო. მე შექმენი შენ. რატომ არ ახერკმა ყოფილი რო შექმენი? რატომ არ მემატლიერები? ჩემზე იყავი დამოკიდებული და მოინდომე დამოუკიდებლობა და აღე შემოვიდა უგეტორება. ხედავ? და ამ უბედურებას ჩვენ ვერ გავурბევართ რომ ავირიდოთ უბედურება اكيد ყველაფერი სწავლა განათლება მაკეთ კენარი მე მიდის რომ შევაჩეროთ ეს საშინელება ხო ეს დაшла ხრწნა 시베რი გამოიცხულია ხო რაღაც აღარ იგონებენ ვიტამინები თელ ყველაფერი მიდის ხო აი ამერი ვიტამინები არაფერი არ გამოვა აი გადახედოთ შიოლაშვილი როგრა წია როგორი იყოს 30 წელი სასახლე ორმოს და ეხლა ყლაპივით არის. ამას თუ შეχεდავთ ნახეთ რა რა საშინელებაა ცოდვის კვალი ეს. ენტროფია, მაგრამ თუ ამ გوامში გამოსყიდული განახლებული სული არ არის, ის რო გამოვა სამუდამოდ ტანჯვაში გადახვალ. მაგრამ არ გაგრქმები. ვეკამათოთ ღმერთს და ერთ ჩვენ ერთ დღეს როცა ყველა წარდგება ღმერთთან, არავინ არ იწევა, ამაც არავინ არ დაუწევს. ახო ეკამათებით იქ როცა აღდგებით ამათი სრულად აღარავის ალარგი ექნებათ, იმიტომ რომ არ არის დაფარული, არ გამოცხადდეს, მაშინ გაიგებს შენ. რandomarებაში ჩაიყენე შენ ეგ თავი. იმიტომ რომ შენ მორჩილების იმაში უნდა ყოფილიყავი რandomarებაში. ასე თი შექონა ჩვენ და დაუსვა კითხვა რატო? რატო გამოჩინე? რა ესეთი რატოა? აი რა ხო ხო შეგეძლო ხანaireთაც. ხო ამერტი ყოვლის შემძლეა ა პრიორი ვიცით, მაგრამ მე კითხვა დაუსვი რატომ არ შეიძლება და სხვანაირად მოგეწყა და არ ყოფილიყო ეს ესე დააშლა რაღაცა. გამიწოდებებს ჩვენ რომ პროექტი ბოლომდე დაკითხული გვაქვს. პროექტის თანახმად დასასრულელი ნახეთ როგორია. მე არ გახარებიც რა, მაგრამ არბატორი ეკამათები. კაცო, გამოსხიდულია ეს ყველაფერი. სიმწილზე გამარჯვა, თუმცა, კავშირი აღდგენილია და ისევ იმოცემულობაში ვართ ედემის ბაღში როიყო. გჯერ ამაისი? დამორჩილდე? ემორჩილებ იმას სიტყვას ესე იგი გჯერა რომ განახლებულია შენი ახალი ადამიანი და შესაბამისად განახლებული ადამიანის აზროვნება დამოკიდებული კი აღარ არის 사ტანაზე განახლებული ადამიანის აზროვნების წყარო ღმერთია და ლოგიკა უკვე ღთაებრივია აი ამ ლოგიკას ვიშველიებთ ჩვენ როცა მოვლენებს ვიხილავთ ქრისტიანული მსოფლხედულობით ნებისმიერ საკითხზე აი და ამის დემონストრირება იყო ზეფერო დავიწყეთ საუბარი. ეს ზღაპარი არ არის. მომდგეთ ქრისტიანობა ის კი არის მეგობრებო, რომ ალტომატურად თქვენ რაღაც ერთის სიტყვით აი მე მიიღეთ, ღმერთი, უნდა იცნობდეთ, უნდა იცნობდეთ. ახლა უცნობი ღმერთი არის რელიგიის ღმერთი. აი სატანა. ეს არ გამოგეცხადება ესეთი აშკარად ერთ ჩვენ ერთ დღეს გააკეთებს მაგას. ხო, მაგრამ სულიმით მოძરાოფიც რომ არის. ამერთი გვეუბნება, რომ ეს სატანულია. მოציნაამდეゲ არსება ვერძული სიტყვაა სატანა ქართულში ასოცირდება სვანერად რაღაცა ესეთ გაზღაპრულ ასოცირებას იწუებს და ცოტა ცხოველიც და რაღაცა წარმოგიდგენია. არა არა ეს სიტყვა ესეთ გააბატონეთ. მოציნაამდეゲ მოציნაამდეゲ სულიერი ლამაზი არსება. რომელიც ის უხორცუარია მარა მატერიალური და ის არექვენდებარება გამოსყიდვას და არექვენდებარება გარდაცვალებას. არექვენდებარება აი ანგელოზები ესეთები არიან კიდე. ადამიანი არის სუხანაირი არსება. ეს მატერია მატერია გამოიყენა კიდე. ანგელოზებს მატერია არ აქვთ. უცნაურია ჩვენ არ ვიცით როგორია ეს. ჩვენ არ ვიცით განდიდებული სხეული როგორია ეს, ალბათი თომამ და ვისაც გამოიცხადა იესო ქრისტე, აი მათ იხილეს ეგ. განდიდებული სხეულით იესო ქრისტე იხილეს. დაუცნაურია. და შემდგომ ამისა იგი ამაღლებული აი ამ დგომარეობასაცაც დაესწრენ ამაღლებას ხო რო ავიდა და უყურებდნენ ისე და და თვალსაც ეს მეესები უცნაური რაღაცაა ეს მატერია კი არ გავიდა არ ვიცით ეგ რა მდგომარე თან კიდე ამძგარი ესოქრიسته და კეტილ კარებში შევიდა კი არ გაუღია ზალაყინითა და რაღაცა ზალკატით კარები და ან გასაღები და ან რაღაცა რაღაცა მახინაც არა მას დაბრკოლება მატერიალური იმ შეულჯ დაღარ ქონდა და ხო უცნაურია არადა შეეული აქვს სული კი არა ვარო რაღაც მისტეკურიო თომასეუნეობა მოდემდე ნახეო ჯერ კიდე ochonda რაღაცა ის ნაკვალევი და მეRenderTargetთან თანთის გარდა იქნებოდა თორე თვალის ერთის და ხამებასში შეიცვლებითო და აღარ ვიცით პირველი პატრიარქი ამაღლებული რომელიც ღმერთთან დადიოდა და 65 წელი იარა და მეერე ღმერთთან დაიყვანა იმას არგაულია გახსნა ილია ვიცით ასეთი როცა ეს ჩაწერილია თუ ეს ზღაპარია ჩვენთვის მოსატყუებლად და რაღაცა რაღაცა კრებული არის მითოლოგიისა? რა თქმა უნდა ამის კითხვის აზრი არ აქვს. რა თქმა უნდა მაგას ლაპარაკობ. მაგრამ არის კი ეს ასეთი? ამ მდორწ წენა არ დაიყვანება icit როგორი მასე გაუცნობერებელო რაღაცა მდgomარეობაზე. უსაგნორ წენას აზრი არ აქვს. წენა არ დაიყვანება matériis რაღაცა მდgomარეობაზე. აი აი ხატი და ჩამოგიდა მორწმუნე ხარ. შuari ჩამოიკიდა მორცმონე ხარ არ დაიყვანება ზმენა არის პიროვნული ჩვენ პიროვნების ზმენა გვაქვს როცა შვილთან ურთიერთობა გვაქვს შენ ზმენა ზმენით ხარ შვილთან და შვილი ზმენით არის შენთან რა ცოცხალი ზმენა ესე იგი იგი აღიარებს რომ შენ როგორც ფაქტი არსებობ მე ვაღიარებ შვილი როგორც ფაქტი არსებობს ხედავ ზმენა და ფაქტი ზმენამ მაქვს რომ შვილი არის პიროვნება და ველაპარაკები ესე იგი ვიცნობ ასეベー, ქრისტიანული ズმენა არის რეალური ズმენა. და უნდა ვიცნობდეთ ღერც, რომელიც რეალურია და მეរე გამართლებულია მასთან ვერბალური ურთერთობა ლოცვის სახით. ლოცვა სხვა მეტი არაფერი, ესე იგი ლოცვა არის ურთერთობა ღმერთთან. ვერბალური, ფიქრებით, განცდებით, ვიზუალურად მას ვერ დავენახავთ. თუ იგი მოახდენს გამოვლენებას, თეოფანია როქვია გამოვლენებას. გამოვლენებაში არ არის თითის ისრული ღმერთის არა ესე იგი იესო ქრისტეს განკაცებაში თითის ისრულით კი არ არის ღმერთი ერთი პატარა კაც შეიძლება იყოს ამ მეტრა 50 გამიგე და უცებ იცი აუზარმაზარი სამყაროს პატრონია ამას შექმნა გადასარევია ხო როგორც მაგალითად ჩვენ ადამიანები ჭიანჭველად ვიქცეთ და შევიდა ჭიანჭველების ბუდეში მაგრამ ჩვენი აგმანტებული ინტელექტუალურივით ვემალაპარაკებით ადამიანის რაღაცა არსებაზე ველაპარაკებით ან ჩავედით სადღაც ოკეანეში და თევზებს ველაპარაკებით. ის წલી ზემოთ არის შეწოცხლი. სხვა მზე რაღაც აი ნახეთ სამყაროზე ველაპარაკებით. ასე იესო ქრისტე შემოდის. დაიнциრა თავი. და უცნაური ეს არის ეს რა არის ეს მართლა არეთა ადამიანის გონებაში ეს. როგორ მეატოვა ისა? როგორ დედამიწაზე ჩამოდის თავის შექმნილ დედამიწაზე დედამიწაზე მეატოვა? ეგ იგივე ავტობუსის გზოლმა ავტობუსი მეატოვა და თავისით მიდის. ცნაურია ხო? და ამის გარკვევა შეუძლია ადამიანს, რომ გადაეშვენ და წერენ ამის ჭhapნიან სისულელეებს. მერე გვეუბნება, გაჩერდი რა. რაც დაფარულია, czymთვის არის და რაც გამოგიცხადეთ, ის თქვენ თქვენთვის არის. თქვენი შვილებისთვის, თქვენი შვილებისთვის და მერე ჩაწერა, ეხლა გააკეთებ? არ არის დაფარული. რაც სააშკაროზე ეს ჩვენთან საერთოდ არ გამოვა. თავერდოთ. მალამდე კი მორჩილებით ვიყოთ და ირონება რომელიცა ქრისტეს სახით შემოვიდა ჩვენი წმენა რეალურია და არა ფანტაზიური, არა სურვილი და ეს ფაქტები თავი გამაგრებული და ამ ფაქტების გადმოცემა არის საქუთო წერილი 66 წიგნ საუკუნეებს რო გაუძო და ყველა ენაზე რო ანათარომნე ყველა ენაზე ეს არის რწმენის ეპიცენტრეა ღვარი რელიგიური რაღაცა სამყარო მოყოლებული ტაენიდან აი, ძოცალიერ წმენის ეპიცენტრი, ოაზისი არის ამ წიგში, სადაც წარმოგენილია, ღმერთილოდეს რეალური არსება და მოწმუნე უნდა იცოდეს და იცნობდეს ამას. ამის ცოდნის თავის და ცნობის თავის თუ მოწმუნე ხარ, და თუ შენ ხარ ადამიანი, რომელსაც ჯერ არ ხთაების გარკვეული ისახარ, რაღაცა მატარებელი, მაშინ უნდა იცნობდე, მიჩეკნა. როგორც დაინტერესებული ადამიანი, რომ გაიზარდა და მოჩინა როიცი რარი არც დადაყავს არც მა მაგრამ წინახორჩამ ფრინდებოდა დასვა sakithes ჩემი შობლები სასადარიან თუ არ გარდაცვლან სასადარიან და ეძებს იგი ეძებს შობლებს მოგინახეთ ეგ სერიალი ასევე ჩვენც რო დავსვით sakithes ამ სამყაროში გასულ ვინ შექმნეს სამყარო ჩემი იმით ვერ მივაგერინდა აბა რა ღმერთმა არიწვალოთ მე დაგიწერეთ ზიგნი და მოყევით ამას დაგიწერეთ თქვენ ინსტრუქცია და აგერ მე გეცნობით ამ ციგნის მეშვეობით. ხედავთ ამ ციგნის მეშვეობით ღმერთი პირველly ფურცელზე წარმოდგება როგორც პიროვნება, გონიერი, მოსიყვარული და როგორიფერება ყოველს თუნდაც ცოდვა და ცემულ ადამიანს დაევას რასიყვარული თეონება. ჯოხი და მათრახით კი არ უბაგონებს. საერთოდ სიყვარულს უმჟღავნებს. ეხ, დამელოდეთ, რა გააკეთეთ ეს. ეხლა ამის მეરે თქვენ დაგეცყებათ ამ ბაბიო და ნიცი და ნაღებული მიც ხო შესრულდა. აერათი გააკეთა, ხოღალდა ადამ სადახარ დაიმაላል, ენ გითხრა რომ აე ევამ რომ გამიჩინე იმან, ე იმან კიდე ველი და ასე შემდეგ ხო წერე შეკრეს და ღმერთს დააბრალეს. მიხო თამისი იგი კი არ მრისხანებს. და უცნაურია რატომაა ლოლებვა ღმერთი არ ხსებას? რატო რატო ლოლებება ასენ დონეზე? თაჭე შემართი სიყვარულის წყარო, არცაგანია, არცნებია, არც ადამიანის წარღმერთია. და მართლა ზღარმერთი არის სიყრუბული. ღმერთიაც ზღარ, სიყრული კი არ არის ღმერთი. ღმერთია სიყრული. ღმერთი აბსოლუტური სიკეთე, აბსოლუტური სამართლიანობა. და სამართლიანობის გამო არ მოსخانებს იგი. სამართლიანობის გამო რომ დაისჯება ბოროტება და უნდა დაისაჯოს ბოროტება. ამიტომ გარყევა საჭირო რომ აგვაცილოს ამ ჩვენს мер უტვინობის გამო, ამას შეведით და ჩვენ ვეძებ და ვაკვირდრებთ სიკეთეს. სიкетаს მაგვრად ხელში ბოროტება ვიკავია და ღმერთისგარაც ამას ვერ მივაკლებ. ამიტომ ღმერთთან უნდა გაებას კავშირი, ჩვენი ძალებით ეგარ შეგვიძლია დარწმუნებით ველოდებით. მაგსერელს მოვიდა, მივიღეთ და ახლა ჩვენ მეორეთ მოსხოლას ველოდებით ამ დედამიწაზე. აი რო გარდაქმნას. საलम არადისობაში გავალთ. აი ქრისტიანები, ეკლესიის წევრები წმენაში არიან, рис წმენაში, გამოસ્ყიდვის კი არა. გამოსყიდოლები ვართ. ველოდებით, როდის მოვა ისო. აი ეს გვაძლებენ ჩვენ ამ დამპალ საკანში ცხოვებას და აგზელებთ, ველოდებით. და უდა იმშაო, უდა იზრონო, უდა რაღაცა გააკეთო. ხედავთ, რა მხელა განსხვავება ამ ჩოდვარ დაწებულ სამყაროში ეკლესიის პროექტი. ეკლესიის კი არა თქვენ რო დაძარეთ საქართველოსში. ეკლესია არ არის ეს, აი რა შენობა რო აშენეთ შეხვი, არა კაცო რას ლაპარაკობთ? რა რა edit რამე არ არსებოს. ყველა ფერი მისია და სადმე გამოკეტოთ ახლა სახში. სულ ყველგან არის ის, ყველგან არსებულია. ხო? ისე რომ გამლებისეში ის არ შემოდის, ხეებში რკინაში, ხეში არ შემოდის. ხოლობთან ხოლობ ძგავსი როარი არსება, ესეთი ადამიანი სული ძმიდან მან შემოდის. ხედავთ? ასე რომ სული ის არსება შეუძლია ჩვენ ზემოქმედება სატანას, დემონიურ ძალებს და ამისგან ყურნავდა ამ დემონიურ ძალებისგან იესოគ្រესთა ხავს, აი ლეგიონი გაიხსენეთ. ასე რომ ეს ვიცოდეთ შემოკარგავდა ხატები და მოგლები და რაღაცა რიტუალები და ისტორიები და მინდანები თუ თქვენ გაਦਰჩევთ, არ ვიცი რა თქვენ რა წმინდა ისაც, მინდა ეს ამ წმინდა გაბრიელი, წმინდა თეკლე ძილზე, წმინდა რაღაცა ჯუჟונה, ეს ყველაფერი არის სატანური. მოציნა ამდegi არსება თამაშობს რაღაც გარყულ რელიგიურ წარმოდგენებს იგი წესებთ და გაგა, ეთავანებით მას. და ბევრმა არც იცის ღმერთი. ხო, ვერ გავიგებთ ამას ვერად, რომ ეს ინსტრუქცია არ ყოფილიყო მეც გზას ყვალს ავწდებოდი. და ის ხალხი, ვისაც ერთ წმენა ჰქონდა, დავითი იცნობდა. აブラმი იცნობდა. კაენი და აბელი იცნობ. णाला იცნობდა ღმერთს. მათღომ არ ქონია წერილობითი ფორმით. ეცხადებოდა. სამუელიც ელაპარაკებდა, კაცო, ეს ტყვილი არ არის, არა. ეს მის რა ყურით ესმის? ჩვენთან ახლა არერ მოსმენა, აგარ წმენა მოსმენისაგან, მოსმენა ქრისტის სიტყვისაგან. სად არის ეს ქრისტის სიტყვა? ღმერთის სიტყვა სააღწოწერილი. და არავის არ აქვს სააღწოწერილი. სუ ყველა სააკ დღეს. ეს ეგნია არავის არეკრძალება წასაკითხად. აი თუნდაც ყურ მოსულმანულ ქვეყანებში, ინტერნეტშია. თუ ახლა ძალიან ჩაკეტილი არ არის ქვეყანა, მაგრამ ეჭვი მეპარება. ყველა მისასვლელი აქვს. აი დღეს მიმყოფებით ეპოქაში და ღმერთის სიტყვა ყველასთვის მისაწვდომია. მაგრამ არ გინდა და არა რაღაცა რევიზიას უკეთებ, არ მოგწონს. იცი ეს კი არ არის ეს, არა ეს ეს მინდა რა, ფვარელი, არა ეს არ მინდა, კრისტიანო მარათ მინდა, კაცო და ამის მოწინააღმდეგე ვიცი, ჩვენ ვინე ძინააღმდეგება ღმერთს. ხო და თუ ეს არ გაგვაცნო ღმერთმა და აღერ გვაცნოს სატანა პირველივე ამიდან ახლა მესამე თავი უკვე აღ შემოვიდა ესაა. მეერე გეუნება როგორია ტიპი რატომ მოხდა? აი ამას გეუნება ისაია ეს მე 14 თავი. ძენასთან ბატონო ისაია თავი 14, აგერ ბატონო. აგერ სატანა როგორ დაეცა, რამგანა პიროვა ლუციფერი პირველად ეს რო აუჯანყდა. ვეცხნომით როგორ წირონებას იობის წიგში. ვეცხნომით ედემიზმაში როგორ წირონებას ეცნომით მათესთან ლუკასთან როგორც პიროვნება ისოს როელაპარაკება. ამათონა შე ცოტა ოთხჯერ როგორც პიროვნება, ლიჩნას პიროვნება, პერსონა. ესეგ რეალობა. ცატანა არის, ეს არ არის ფანტაზია. ეს არ არის ბუა, ეს არ არის ბანჯგულიანი, ყურემიანი, კუდიანი, ეშუიანი და ესე რო არის მხატვრულ იმებში წარმოსახ. არ არ. ეს უბრალოდ მისის შინაგან ა სების ამოხატულება ასეთ ფორმაში. შინაგანი აქვს საზღარი, როგორც მაგალითად ლამაზი კალია და შინაგანი არ ვარდა. ლამაზი კაცია და საზღარია ბოროტია შინაგანად. ყვატოებს ლამაზის ფორმა, გონია კაი პიროვნება და ხახრა საზია. რა מחინჯია შინაგანად. ინტელექტუალურად ბოროტია, არა სილამაზის განსახიერებაა. აი სწორედ სატანაც მოწინააღმდეგე, არც უ სილამაზის განსახიერება იყო. ამიტომ ამიტომ მოტყობა ის წოველებს ლამაზი იყო ხო? მე რო უკვე ხო ხავს და შემზარავ რაღაცას ვიჩენს კرزნობებს გველი რო სტავინახავთ, არ არის ადამიანი რო რაღაც რაღაცას იწვენდეს რო გამოსრიალდეს ჩומათ, ხო? და ის თავის დროზე ფეხები ქონდა, აბა მე უცროდი ხო ხებო რატო უთხრა? აი მიწაზე იხოખება ესე რა, ახლა მიწას კი არა ჯობს, აი მიწაზე სო ეს აი რეთილია ესა, ხო? ამიტომ როდესაც ჩვენ არსობაზე ვლაპარაკობთ არ მოutcnowთ რა ჩვენი არსობა იმ უდიადეს ღმერთს რონელმაც აი ეს სამparo შექმნა და აი რა რუკები და მას დავითი მფალმონებში ხო და რატომ არის მუდმივად ამასთან უცერტობა აუცილებელი ანუ არ ვიცით czymთვის ახლა დაან ადველი არის მაგრამ არის ადამიანები რომლებიც აი დღესაც მელაპარაკებოდეთ ერთი ახალგაზრდა კაცი და იცລາო ეს კარგია ბიბლია ამაღებინა ხელში და არიწოდი ეს თელი რაღაცა მაგრამ ცოტა მიჭირს რა რაღაცნაირადო და მარტივად არ არის ეს ცეპოს რაღაც ისეთიო და დაწელი ანციგნები რო ცოტა რაღაცა გამაგებინოს რა ნოთარი ჩვენ აიუტუბ არხს ადევნებ თაყურს მეთქი და ეგ დაწებული მაგას თაკეთეთ სხვაស្კიერაფეს დაბადები სი და ნუ უი უი არიწოდიო და დავირდი ჩაგიყრი ამას და თუ მანდაც კიდე რამე გაუგებრობა იქნება მე შემოდი კონტაქცი პრობლემა არ კონდეს არავითარ არ შემწუხთები არა ნებისმიერ დროს ამ საკითხზე ამ საკითხებით რო შემოდგი არ შემაწუხებს შემაწუხებს თუ რაღაცა რაღაცა დამაკავებ რაღაცა სვანაირი აზრებით ხო სატანური აზრები და ეს კი არ შემაწუხებს ამ აზრებს პირიქით czymთშას კარგია ხოდა მადლობა გადამიხადა ჩაგიყრი მე თქია ამას და მართლაც ჩვენი პროექტი ემსახურებოდა ზალ აი ნოლი კლასელცის ტონეზე აი ნოლი კლასელცის ტონეზე ახლა თეოლოგიური ისენი ხوار მარტო ნაჩნობებისთვის ვლაპარაკობ ვართულებს ლექსიკონს და ინტელექტს რომ დახვეწოთ მაგრამ პირველ ეტაპზე ელემენტარული სიუჟეტი უბრალოდ დრო არ მქონდა თორე თავიდან ბოლომდე მოგიყვები თუ გინდა ბიბლიას უბრალოდ მეთქი აი თავიდან ბოლომდე მოგიყვები ძალიან ზირითა თხრა და დავიწყებ თავიდან გავალ ბოლომდე ო თუ ესე გინდა მაგრამ არის დე საგერ მუხლი მუხზე თავი თავზე მექსიკონია როგორ არის კაცო უამრავი ციგანებია ინგლისურ ენაზეც რუსულ ენაზეც სხვადასხვა ენაზე არის როგორ მეთოდები მაგრამ სწორედ ქართულ ენაზე ჩვენი წამოწება ეს იყო რომ გაგვეცნო მოსახლეობისთვის მორწმუნე მოსახლეობა საქართველოს მოსახლეობა როი შედეთ ჯერ ერთი ყველა მორწმუნე მაგრამ ქართველები ზედმეტად რაბახობენ თავის რწმენს და ზედმეტად რაბახობენ თავის ქრისტიანობიტ მაგრამ 10-დან 9 მარიცის ბიბლია საერთოდ რა და თუ ბიბლიაში ელაპარაგები იგetztა სახარება ბიბლიაზე როცა ვაპარაგობ დაბადების ციგნიდან ბოლომდე апокалипси რო იყებ და ამას რაგო იცი ლუკმა ლუკმა რა ანდომე მთელი ცხოვრება განაერთხელ წაიგიხხერ რომ ომიდამშიდობა კი არის ეს ტოსტოის რომანი რო არის ომიდამშიდობა წაიგიხდა გადააგდე ეს არის ცხოვრების თანამგზავრი ადრე დაიწყებ სიცოცხლის ბოლომდე გაყვება მაგრამ თუ გვიან ჩაგივარდა ხელში რა თქმა უნდა ცოტა სირთულეს წარმოადგენს 80 წელი ასე მაგრამ დაგაიმედებ ეგეც არ არის გვიანი ხო, არ არის გვია. ხო, ხო გაიცანი ეხლა. ელემენტაროდ მოისმინე, ჩაწერილია. ანუ, ყველა ფერია კაცო, ენები ხო იცი? მოусმინე სიუჟეტებია ბიბლია. გიკითხავენ ყველა რულსულენაზე, ინგლისურენაზე, ქართულენაზე ბიბლია. შენ არ ეკითხulობ, სხვა გიკითხავს თავიდან ბოლომდე. გააჩერე, მოусმინე. ტექსტი არის. რა ზია ლაპარაკი ეხლა, თუმენდაც რა საუკუნეში ვართ ჩვენ? ხო, მარა ვართ ფეოდალური ერმაში, ჩვენ ჩვენ, იმ მემა იკითხოს ის, ისენი წავიტენენ. ჩვენ ვაპარკობთ ეხლა ძველი ხალხი არ მაინტერესს აი 21-ე საუკუნეში ეს პრობლემა აღარ არის 21-ე საუკუნეში ციგნი ყველა ენაზე არის 3500 ენაზე ანათარგმნი და არც ერთი ენა არ ვიცი ამ 3500-დან ქართულ ენაზე დაცარი ნათარგმნი და იხვეცება უფრო ფუშაცტომები ყო გასორება ხდება ნახე ხმერთი როგორ მუშაობს ხო გამოჩენებია ძველი ქართული ახალი ქართული გინდა რო ჯორა ურთულეს რაღაცებს გემულებდნენ ზოგმა ისეთი ურთულიც დარგები შეისავლა გადაარეული ვარ და ეს ერთი მეცო რაღაცა არის მარტივი ამას არ შეიძლება ტ윈ის ყლეტვა მიიღება უნდა მიიღება მე რო ტ윈ის ვიჭიყლი დავდი ვერაფერი ვერ გავიკერ მაგალად დაბადების პირველი ვერ თავი აუ რა ქეკე ეს არის ან შვიდ დღეზე ეს სიშულელე მივიღეს მივიღე აი მივიღე რა ბავშვი აი როგორ წერია ეს მივიღე ძნელია მიიღება და მე რა ყვები ამას და ღმერთი იმუშაობს მოგლე დაცალოთ ღმერთს იმუშაოს ჩვენში რა მან ხომ იცის უტვინო არ შეუკვნივართ არც ერთი არის გონებაც უცდი და დებილი ძალით ვიჩულუნებთ თავს ღმერთი ასეთი დიდი ინტელექტის დებილს როგორ შექმნა და რომელი მშობელს უნდა წინასარ ბავშვს გაჩენისთვის დებილი უნდა გავაჩინო ყოველას ოცნება აქვს რომ ისი შვილი იქნება უკეთესი ვიდრე თვითონ არის ყოველას ამ ოცნები თაჩე შილს იცით თუ არა კაცის და ხალიც როცა შვიზია ლაბარაკი ა პრიორი აქვს რომ იბადება რაღაცა გენიოსი და აი გენიოსს უწობენ ხელს რომ ეს ღმერთები სხვა სიტყვებით ხო? ა მით უმეტეს ღმერთი რატო შექმნა ადამიანს დებილს გამაგებინეთ თვითონ არის აბსოლუტური გონიერება და შეიძლება აბსოლუტურად გონებრივად შექმნას დებილი და იკაიფოს დევილზე ან დედამ ამან თופי ბაბში შექმნას დებილი და დაკავდეს ამითი რა არა როგაიგებს ამას რომ ესეთი დაბადება გულ ღულყрақ და ან დატოებაunda საავადმყოფოში ან კიდე აბორტის გაკეთებაunda როგორც კი გააგებინებენ რომ ესე ა ესე დაბადებული არის ეგ და დამბლადაცემოლის ხუებადება ესეთი და თვითონ არჩევანს შოველი აკეთებს ესე იგი ყველა შოველს ა პრიორი აქვს იმ თავითვე რომ შველი უკეთესი იქნება გამიგე და მე კიდე რა მე თუ ჭკვიანი ვარ ჩემი შველსაც გაენევით გადავიდევ ვის გავს მე წავაი ვის გავს ხოაი, мама, დედა, აი წყვანია, мама წყვანია, დედა, აი ნახე, შვილი რატომ არის დებილი? არ არა, რაღაცაშია საქმე. ხო და მით უმეტეს ღმერთის შექმნილი ადამიანი, დებილი რატომ იქნება? და რა, რა ეტყობა და ადამიანს ადამას რომ დებილი იყოს. ეს გაცილებით, სოფელში ყველაზე უჭყვიანესი, ყველაზე ენციკლოპედიური, თოღა საციგნები არ ქონდა, sagtkhul, იყო ადამი დაევა. შეიძლება გაგიკეთდეს. სოდა და ცემის მერი ჩვენ დაიწყეთ ჩვენი ძალებით. აი რაღაც ამპაროს ძებნა, სამყაროში რა არის ამიცაც და გაუბედურდით უამრავი რაღაცა წყალება, ოფცღურით, ეს პირდაპირ გითხრა, რა მოყვებოდა წოდવાસ მოისმინეს. რა მოყვებოდა ამას, რა შედეგი ექნებოდა, რა მწუხარებაში ექნებოდა ბავშვები გაჩენილი, მეერ ამის შედეგი რა ექნებოდა, მიციდან აღებული, მიცათი ექცევი, მტრათი ექცევი, ვაი მე, მაგრამ აკრო დამთავრებულიყო ტრაგედია. აღრა მახეთრა რაი იმედია ა კაცის თესლით მოვა ირონება რომელიც იხსნის კაცობრიობას წოდული წოდისაგან და ქრისტეში განხორციელდა ეს თანგიდე მიწდან აღებული სული კი არ არის схეული схეული და rato შექმნა ღმერთმა asset-ი ანგელოზების სხნაირი არის მეერე ანგელოზებზე ამატებული როგორა ვართ asset-ი და რა რას წარმოადგენ ჩვენ ღმერთთან ასეც რომ ასეც ჩვენ მოყვება და მოყვება ხო? არა. აუცილებლად უნდა შემოიძეს ჩვენ გონებაში რომ ღმერთი როგორც რეალობა ეს პიროვნება აბსოლუტური და თუ ამას თავის პორტრეტი არ გამოგვეცხადებოდა, მაშინ დაუპული ადამიანები ვართ, ამიტომ ვეძებთ ჩვენ და შევქმნით ჩვენ ღმერთს. რელიგიის ისტორია ეს ღმერთების შექმნის ისტორიაა. აი ესო ქრისტეს ისტორია, კი ბიბლიაშია. ანუ საახლო წელის კითხვა არ არის ესეთი ძნელი არა ანუ თემ მე მეჩვენება ადვილი არა ისე კი უგეფი მათაციცი იმიტომ რომ ჩემი თავიც რომ ახსენდება პირველად აი ესერი მოვიტახე რა არავინ არ იყო არავინ მაშინ არც ინტერნეტი არაფერი არაფერი არ წარმოიდეთ ყუმეთში ვარ ყუმეთი საახლო წა გამი ყუმეთი იყო აი ბნელა რა რა მეც ესე ვიყავი ესე ნეტავინ მომგარი იყო არი ვინმე არ ციგნები არაფელი არ არის ათეისტური სამყარო ჩაკეტილია 60-იან წლებში 70-იან. ეხლა შეიძლება გიგივიდეთ ეკა. აა ხარადა მიდრეკილია გაქაცე რა ესე არაცნობიერი რაღაცა ღმერთი ღარ და ვეძე ფილოსოფიაში ვეძე ფიმაში რაღა აბსტრაქცია რაღაც ა ბოდვებში ვარ მოკლედ პირდაპირ გაგები ბოდავ. ერთზმენა ბოდვებში არის. გულწბლო არავინ არ არის. ხო, თან პროტესტი, აი, მატერია, რაღაც, აი, მატერიალიზმის დედა ვატირე, იდეალიზმში გადავხტი. ხო, არც მესმის რა არის ანი, მატერია ანი, იდეალიზმი ახალგაზრდებს ხო თითქოს როგორი სტუდენტების პერიოდი რაღაც. როგორც კი ბიბლია ჩამივარდა ხელში და გითხარით რა ამ განაპიროებს, არ დავსტავდი უკვე იქიდან, ქრისტე, neto, ვინ არის ეს რა არის? ხო რა მიჭირდა ბიჭო პირველად თენესთან. უგებ იმ ადამიანებს, იცი? და არც არც მე ვიცოდი რაღაცეები და, მაგრამ აი როცა შენ მართლა ეძებ და გულს უხსნი, რააცასაული ხდება და გაგებინებს არაფერი არ არის რთული. მერე გახმარებს ადამიანებს. ციგნების მეშობებით იცის რო შენ არ უნდა შეწედა და გახმარებს ვიღაც ვიღაცებს. გაponინებს ეს ნამდვილი არის. თავარი ციგნები ხელში აიღო, იმიტომ რომ ამ საკი თარიღი მერティ სხვა თი არ არის, მეგობრებო. ძალიან ძვირფასი ციგნები მაგ საკეთხული რელიგიის ისტორიაში. ა ძალიან მაგარია და ატቀებული ინდური ფილოსოფია თუნდაც ჩემს ბიბლიოთეკაში ერთ წიგნები იდო რომელი ერთი დავასახელო ხო რომელი ერთი ყოველ ასე თუ ისე ყოველს ვიცნობ აი ასე თუ ისე და გამორჩეულიც მყავდა მაგრამ ამას ვერავინ ვერ შეეთრება რა აქ რეალობა იქ ადამიანის ინტელექტია იქ რომელიღაცა ვთქვათ აურობინდოსი რომელიღაცა ოშო რაჯენეში ის რომელიღაცა ლაოცის ადამიანები არიან цоდვადაცემული და აუ აცებს მის ინტელექტს მაგრამ ფთურმეზ ღმერთ შეუქونية საცოდავები და ინტელექტ ცისულელეში იყენებენ და ასევე ღმერთმა რომ შენც მისი შვილი ხარ და რა თქო იქნები მე დებილი და რა დებილები შექქნა ვიდებილებთ თავсахნო ჩვენ თვითონავარ ჩვენ თავის დებილიზაციის ვახტეთ იმიტომ რომ ღმერთს ეჩხუბებით რა წა შემქენი ასეთი უშენოთ ვიცხოვრებ დამანებე თავი აი განკვისტავლი განათლებას მიიღებ. მივაგნებ იმ წამალチェრო დამემალე. უკუდავივისას უკუდავი გავხდები. გამორიცხულია. არა. და დამიცა დაიწრება. და დამიცა ყველაფერს ასაკეთეთ, ყველაფერი აურთხდება. სამაგეროთ ახალიცა და ახალი დამიცა იმისთვის არის ვინც გამოხსნელია, ყველასთვის არ არის. ხო ეს ინფორმაცია ხარ არის? ამიტომ სიძნელები არ არის ბიბლიაში. ეს ისეთნაირად არის, და წერილი უნდა მეიღო. მართალია ის ისტორიული არეალები რომელიც საქარი რეალობა არის და ცოტა ეს ცოტა გაუგებრობა სახელები რაღაც რაღაცები გარემო ვქოთ აი ეს აღმოსავლური გარემო ეს ჩვენთვის უცხოა მაგრამ თავარი ხო არ არის თავარი ღმერთ ადამიანის ურთიერთობა მე ეს შემოგესწავლება და გაშინაურდება და თვითონ ის ეს წერები યાაკობის ოჯახს აブラამის ოჯახს ეს ნელ-ნელაღდება ერთ წუთში არა მოდი ძღოვრების თანამგზავრად ბიბლიას აიხდეთ მე ხა თავიდანვე კი არ ვიცოდეს მოდი იმედი მქონდა რომ ამას გავიგებთ მოდი არა ავიღებ წავიქნავ და დავდებ არა მაიც არვე შევი მათ რაღაცა გული მიმიწევს იქითკენ მაგრამ არ მენარა გაუცნობერები ზმენა პიჯურის წერა ხო ვეხეთები ტაძარში ეს ეს მთელი საეკლესიო რო შეეხეთეთ მანდა ისეთ პერიოდში დავიბადე მე და ისეთ პერიოდში მიცხოვაც ხოლმე ცუდაცლილი იყო საერთოდ კაციშვილი არ იყო ქვაშეთ ეს ეკლესიაში ერთი მოკინკილებდელი გამოკინკილდებოდა შეკინკილდებოდა აი სრულად აი თანაც შვადის 12 საათს ხო ესე იგი 67 68 წელი შევედი შევდივარ არავინ იქ არ არის ესო თარიელია ყველა სულ უყურს ჩაულიდი იქ არავენ არზეს შევდივარ უბრალოდ რა თქვა არქიტექტურა რაღაცა სამით ამიც ისთვის შევდივარ რაღაცა ისტიური რაღაცა მაქვს რაღაც რომ მაქვს არ ვიცი 17 წლისაც თამა რაღაცნობა ეს გამოკანკალდა ვიღაცა სულელი ხო, პირველი რაც მითხრა ხელები უკან რატო გიწვიაო? რა ჩამოვჭექი, აკრატუზი ხარო? ადექ და გამოიცე. არამინ კი არისო იქ? ძა გამგერისთვის იყო კარები ღია. ან რას რასキンგილო? ხო, სანთლები რაღაცები იყო, იმიტომ რომ მოხუცები საღამოობით მოხუცები შედიან და მევლენ, სანთლებს დაანთებდნენ, გამოვლენ, მეტი არაფერი. ყოლა მივიდოდა სანთელს დაანთებდა სამს რატო იყვიდებოდა? 30 კაპიკი თუ რაღაცა ღერდა და დაანთებდნენ და ესეც ვერ ავიგე, რატომ სამი? რატომ სანთელი რა რა სიმბოლოა ეს რისთვის არის ხო ახავდას და კაცი სვამ სამკითხვევს აх ეს რაღაც წმენაა რაღაცა მოუწესრიგებელი წმენაც რა აზრი აქვს ირაციონული წმენა რა რა შეიძლება კთმინდა gaugebari წმენა რა თმინდა და ასე ბევრი ეხეთება დღესაც კი ეს რა სირცხვილია ჩვენ დროს ციგნების საერთოდ არ იყო ბიბლია არ არსებობდა მაღაზიაში ვერ იშოვდი გამურიცხული ინტერნეტი არ არის არფელი არ არის ბიბლიესად ეს ახლა როგეთქვა ამინ იმისთვის დაქცინებდა. რაა შენ ბიჭო, ამას ეკითხხო რა. შეიძლება ამ კარიერისთვის თუ ემზადებოდი საბჭოთა კარიერზე, দাঁთავრებია გიჩივლებდნენ. ეს დაძარში შევიდა. ეს კომკავშირელია და კრებაზე გამოგაჭენებდნენ. ხო, გამოგიყვანდნენ და რაღაც ერთი მომწეფერ გამოიყვანეს 60-იანი წლები არის, 70-იანები და აი ხალხმོས་ მასზე დაცინა. აი ამას ხმერთი წამსო. და ბავშვებმა მასხრათა იგდეს. მერვე კლასელი ბიჭი რა, მაგზობს მე, აიცი. ხო იყო ესეთი ისviat ისviatობა ძალიანაც ის ხარხარებდა მასწავლებელმა და ამი დიოტომა ესეც არის თოთა რომ მოცარდის ფსიქოლოგია ეს როგორ მიუსი ბავშვები ხო ზღაპარს არიყვებით ახლა ნახეთ რა ხდება დედა ბიჭო რა ავოინა მართველი რა მოწმნეერია და ტრაგედიის შესრაში მდგომარეობს მოწმნე ხარდა ღმერთის პროექტი არის ეს იმასაცავს, სახლი აშენოთ პროექტის გარშემო. და რასაკეთებ ეეუნებით, სახცვაშენებ. რანაირად ზეპირად როგორ აშენებ? ნახაზე გააკ. ფუნდამენტი როგორია, მდგრადობა, მასალთა გამძლეობა, ელექტრობა, სულ ყველაფერი გათვალისწინებული და ნიადაგი გათვალისწინებული. ახ რო აშენებ, იცი ნიადაგი შეისწავლე? ხო, არ მოხდება რაღაც ან დაცურება იმის, ან რაღაც ნიადაგის სველი იყოს რა. შესწავლილია ნიადაგი, მე პროექტი გააკ. არაფერი მეوله. აბა, უნდა აშენო ედალოცილო. მიખોખી მოખોખી ჯაგენგრევესა ამიტომ როდესაც წენაზეა ლაპარაკი წენას უნდა გააჩნდეს რაციონალური რაღაცა საფუძველი და სწორედ فائთვალისინა მერცნა და როგორც არასდროს ძინასავკუნეებში ყველა ენაზე დეს დღეს რა და ყველასთვის მისაწვდომია და რაოდენ პარადოქსად რომ და წარმოა მოგვეჩენოს აბსოლუტურად ეს არ არის საrundა აი ეს issue-ათა რა ან ამახინჯებენ ან ბიზნეს ბიზნესის იმაში ჩააგდეს რა, ფულს აკეთებენ. მე სამეცნიერო იმაში გადა სფეროში გადააბარგეს. იცოტაციებს წერენ, ციგნებს წერენ. ფრი^*(\*) მისა თქვა, რომ დაიკითხავთ თავს, გამიტომ ციგნებს წერეთო. ციგნებს წერენ, ხო პასტორებიცა დაყიდიან. გაგიჟდებით რა, რა ხდება და ამ ციგნის მეშვეობით გავიგე რა თქმა უნდა ეს. ამიტომ რა თქმა უნდა პირველ ეტაპზე სიძნელე ექნება იმ ახალგაზრდების გასაგონად. ხო, ახალგაზრდებს 30 წელი სა ეს ესეთ რა რასაც თუ რამე შემიძლია თავში თავში შემოგიევლე თავიდან ბოლომდე ლიტერატურასაც მოგატყვე ყველაფერსაც ოღონდ შენ ეგ სურვილი გქონდეს ოღონდ ეგ გქონდეს და არაფერი არ არის ძნელი რა თავის დროზე ვებქის ყავს აი ძნელი იყო 12-14 წლის ბავშვი ჩემთვისაც დოკიტხულები რა სადაწراس აა მე გავიგე ანათანილსა უნდა და ანტა ამფრიდოთ შე ქართული ვერ გავიგე ეს რა ქართულია მე არა არა ქართული ეხლა ა გაუთავებელიც რა სრულად სრულად უצნაური ქართულია ხო და უამრავი რაღაცა აი ესეთი ალიტერაციისათვის აი ეს თახმოვნების გამოყენება ხო ც ჩ აი ეს რო არის ხო დანა დაიცა მოცაკდა დაიცა გასიცხნეს რა ქართულია ეს ხედა სულ თახმოვნების განმეორება ალიტერაციეს პოეტიკა არメსმის არ ვიცი ძნელი ქართული დაახურე გადაახეთ და გული სამრევი ყო სკოლაში მე გობობა ვეფხისტყაოსანი კალთატი პეფხისტყაოსანი საზეიპირები გულზი თვაກვაკ და თავردمობდა ისე რომ არავინ არ იცოდა სიუჟეტი. პედაგოგი სიუჟეტსაც კი ვერ გვეყობოდა ვერ ფხის ტყაოსანში. გაოცდი რა და მოვიდა დრო და ესეც გავიკეთე, გამიკეთა არაფილოლოგები სწავლეთ. არ ამ წიგნები ავიღე ხელში და დებილო ხო მარცხენ ფრაგმენტმა. زابიგითხავ რა გულისყurit. და არათუ زابიგითხავ გავაანალიზებ, არათუ გავაანალიზებ. ისი ღირებულებაც ვიცი ქართულ ლიტერატურაში და თუნდაც سوفი ლიტერატურაში. ანდრიシ მაქანისის, მაგალითს ვიძახი ხო? მაგას როს ქუთაისდან ერთი ახალგაზრდა დამიკავში და 10-15 წლის უკან თუ 20 წლის უკან Facebook-ზე აღარ ნახე რო ეხვეწებოდა ვიღაცებს, გამოცდა მაგ ჩაფსაბერებულ და ცხოვრებადი. არ ვიცი ეს ვებფრეს ტყაუსანიო, იცი ვინმე, იცი თორემ მომიყვეთო რა. რა ხდება მანდაო? გამოეხმაურე მე და მე უთხარი, თუ შენ სურვილი გაქვს, აგერ Skype-ზე შემოდი და ამის მეშვეობით მე მოგიყვები მაგ პოემას მეთქი. ჯогоრარაო ხო შემოვიდა მომისმინა აბდექ და მოუყევი თავიდან ბოლომდე მადლობა გადამიხადა და ვეუბნები აუცილებლად მითხარი შედეგი ჩალoverlineო მითხრა საგიტღული არცეთხელ არ ქონდა მომისმინა ნიჭიერი იყო და აი მაგზური არ ჩაიწერა არ ვიცი და მოუყევი თავიდან ბოლომდე ძირითადად აბდუდა კი არა აი რაზია ფაბულა გმირები უთო નવી ანალიზი ფაქტデბილი რო არ ყოფილო და ხო იცით ახლა რა გამოცდები იყო ხო ხო იცით ტესტები ეს ის გამოცდები არ იყო საბჭოთა კავშირის რო იყო ძალიან ძალიან რთული გამოცდები იყო საბჭოთა მოკლედ რა არის უნდა დაგეზეპირებინა ახლა ხო ცოტა უფრო შეამსუბუქეს ესე და უფრო აზროვნება აინტერესებს ხო ხო და ნახეთ აი პიროვნებამ ვერ წავიკითხეო რა ესაო რა ვერ რაღა მომგები რა ვერავინო და ქა უკვირდა რომ ახერა კარგი რაღაცა ყოფილა ხოდა უფრო გაიგებ მერე მთქი და გამაგებინა ის რომ ჩააბარა და მოეწყო იმაში ქართული ჩააბარა ესე იგი შესაძლებელი არის თქვათ ბიბლიეს ადამიანს ესე მოუყო მაგრამ ეს ახლა ამ ახსენებიაში დაკ შემა და დაგავიწყდება ციქთა რომიხვალ შენ თვითონ უკვე ამ უтряალებ ამას და ეს არ არის ციგნი რომელიც ერთხელ წაიკითხავ და დაამთავრებ ეს ცხოვრების ციგნია ცხოვრების муდა муდა და რაც უფრო ადრე დაიწყებს ადამიანი ესეი დაიწყება მაგალითად 12 წლის ასაკში ხო და კიდევ ეს მას კი არ ვიცხახე 24 საათი ჩახხედო არა არა ეს ძევს ეს არის სიცოცხლის ზიგნი და დღეში 5 წუთითაც საკმარისია თქვათ ყვირაში ერთ დღე თუ გენებავთ ეს ინტენსიური თქვათ შრომას ეწევით წუთი სოფელიში ხო ეს ყოველ დაკავებულია მაგრამ ეს ზიგნია gadaushleli tu ari 10 20 tseli damnashav exar da araper sarfikrop amaze da sakartvelosh isigne gadaushlelia itsera andenistvis da ra martvimiz ert vergemulobt ra vknat da gavardebit gvdeltan a isets khels gaasazdegeto arar verga igeb meki leunebit gaigebt rogorem gaigebts me imas ki argeunebit me gagagebineb gvdeli gvdeli roida ar ar rogor ar gaigeb katso shen goni eri adamini shekna gmertma შეშეურაწყობას აყენებ ღმერთს. ისეთ რამე დაწერა, რომ ვერ გაგაგებინა. მაშინ დამნაშავე ის არის. და როგორც კი შეგაგიცი ამ ადამიანის იმაში, რწმენა ეძლება თავისი ძალებისა კომპლექსი ეხსნება, მერე ნახავს და ვისაც ესე უთხარი, მითხრა, "ბეჭო, რა ადვილი რაღაცაა ყოფილა." მაგრამ ეს ნიუანსები, რომელიც არის მართლა, მერე რო გეხსნება გონება, გვა შენ თვითონ ეძებ რა. ლექსიკოლფსი უკვე თუ გინდა ის ისტორია რუკას დაიდებ როგორც ელენელა კავაფართოვი რუკებია ყველაფერია რუკა თუნახო რა პერიოდია რომელი პერიოდი აღმოსავლეთის ისტორია გზა და გზა თვითონ სრული გაგიჩდება გააფართო შენიცო და მაგრამ უმთავრესი მაინცი ცით რა არის უმთავრესი ის კი არის რომელი ეპოქაში რა ხდებოდა და წლები ესეც ვიცით ჩვენ უმთავრესი არის მედაღმერთის დამოკიდებულება არის კატასტროფული და ამის მეზეზი მე ვარ და როგორც ვაყუდები იმას რომ დაპირებული მესია ამას გავყები, ამას, აი საიდან უნდა მოვიდეს იესო ქრისტე. და ეს იესო ქრისტე ნამდვილად ის არის ედემის ბაღში რო უთხრა ადამს ადევას თუ ეს რაღაცა ვიღაცა ახალი რელიგიის რეფორმატორია. არა, 100%-იანი დაპირებული მესია. იგი ღმერთია. აი ამას უწეს 사ტანა. და ფაქტურად თავისას აკეთებს რა. მონაკლისები, ეკლესიის წევრები არიან. და ამიტომ მოდის ის აბა ერველი თავზე სანამ ისო მეორეთ მოვა ანტიქრისტე ქრისტეს სახელით და ამის სამსახურშია დღეს ყველა ოფიციალური ეკლესიები და მარტო ღმერთმა იცის თავისი ეკლესიის წევრი ვინ არის ცოცხალი ადამიანები გააცოცხლებულები ისინი ერთმანეთს შეახვედრებს ან იმ ადგილზე ან ინტერნეტის მეშვეობით და ხარობს ღმერთს როდესაც ხლა გვისმენს და ხარობს რომ ნისინებით შეკრებილი ადამიანები მას ეპარკომი და ადიდებენ განადიდებენ რაცა კალბატონმა მადლობა მოუხადა ხოცეხან რომ ლაპარაკობდით. და მართლაც ესეა, ვიცნობთ უკვე. იცი რა გוחარებს? ჩვენ მას ვიცნობთ. იმისთვის ის გაგვეცნო. გაგვეცნო და ისეც გვაჩვენა რა გააკეთა მან. და უდიდესი ყოვლის წარმოაჩინა ჯვარზე, ამᱫო ვერამერაურის გვერდს გოლგოთის ჯვარს. რო შეხედავთ, იქ წევლაა გაკარული თქვენი სახით. წევლის შედეგი კიდე ნახეთ რა ხდება. ხო და გוחარებს ის რომ ციკტელი დამარცხდა ციკლზე გამარჯვა და ეს თვითონ იესომ დაადასტურა აღდგომით სხვა ადამიანი არავინ არ აღმდგარა კანდიდატული შევulit იესო ქრისტე იყო პირველი და თუ ეს არ გჯერათ თქვენ ერთ زمن არის რელიგიური 사탄ური ამას უტევს წერლებიც მეცნიერების ხო შეუტიეს თავიდან უტევდნენ რომ პირონება მითოლოგიაა ესე იგი თვით გაკრიტიკებული იყო როგორც რელიგიის რეფორმატორი არ იო გაკრიტიკებდი რელიგიის რეფორმატორი არც ბუდა გაუტამა არც მუჰამედი ეს ისტორიული პიროვნებები არიან მაგრამ იესო ქრისტე მითოლოგიაა კარხანს ამას ამ პიწედენენ მაგრამ შერცხვათ როცა ეს ყველაფერს ფარდა ეხადა და დღეს მე არ ვიცი რომელი დებილი არის ის ის ვინც ამ პიროვნებას მითოლოგიურ პერსონაჟად ჩათვლის ყველა შეთანხდა რომ ეს რეალურია მაგრამ აზრი ગઈყო იმაში რომ ძალიან ბევრი წახის რომერთი არის ეს ეს რელიგიური რეფორმატორამდე და როგორც რელიგიური რეფორმატორის წარმოადგენელი ესე შევიდა ოფიციალურ ეკლესიებში და ასეთი რელიგიური სახე მე იყო საქართველოში ან православიეს სახით, თან პოლიტიკით გაჟღენთილმა, თან რუსების სამსახურში და ეს არის შედეგი ქართველების გაუბეთორებისა. ამიტომ ჩვენზია დამოკიდებული ერის წარმოამდგენელიواد და ჩვენ ბრალი მიგვიგზვის, თუ ეს ჩვენ არ გამოაფხიზლეთ. ჩვენი ახლობლებიც კი ორ წმენი ხარ ძალიან კარგია მაგრამ თუ იიცნობ იესო ქრისტეს და ამას დამატებები არ ჭირდება ამას არ ჭირდება მირქმის დღესასწაულს გილოცავთ დღესასწაულები კი არ არის ქრისტიანობა თავად გასწაულია შენი დაបადება ეს უნდა გიხაროდეს მაგრამ რაღაცა დღეები დააწესა ოფიციალურმა რაღაცა ორგანიზაციამ იქ შეყრილი ადამიანები ფულიზე გაგიჟებულები არაფერს რო არიკლებენ თქვენ მაგასთან კავშირિત გინაცრო რწმენად დაასტროთ გამართან კავშირია დასტურებს თქვენს წმენას, რომ თქვენ გამომხსნელი სერცენა გაგდა ამას სახთო წერილის მეშვეობით იცნობთ. და ასე აღდგა კავშირი თქვენ პიროვნებასა და უდიდეს პიროვნებას შორის, რომელიც ღმერთია, ჩვენი სამოთხისა და ყველაფრის შემქმნელი. რომელიც სიცოცხਲੇ გვაჩუქა და სიცოცხლე მარადულია. და ყოველას გელოდება იქით ამერცი, გელოდება. ახაც გვესრება, როგორიანად აღესრება? ერთ ჩვენ დღეს მجلس ეპოკადს წავა და ვაი მთავობას იქითკენ რომ მიდის ახლა ყველაფერი თანდათან. ხო და მუდმივი ამასთან მუშაობას ახტო წერილის ხო მუდმივი. 10 წუთი 5 წუთი ყოველდღე ახლა 10 წელი რუკა რო წაიქით ახლა 10 წელი ხელი აღარ მოკიდა ეხლა არ მითხარ რომ მორძმული ახლა რა. ეს ხომ չაიხદે რა. როგორა ჭამას რამდენი ჭამთ ხის სუცოტა ერთი ვორჟენ ხო ჭამთ ერთ ხელე ხო, ხეულზე ხო жүრონათ, კუგოჭირო გეტყვის ბაგაბოგი აქედან გეკაპუნებს მაჭამი მაჭამეო. ხო, აა ასევე წყალი, ხო რამდენჯერ შევანთე. აა ასევე მოთხოვნილება ყველა ფიზიოლოგიური ხო იკმაყოფილებთ. აღარიცეთ რა გააკეთოთ ხო, თუ ეგრევე ჟინი მოგაცვებათ, ქალებს იმ წუჩი კაკა ფეხების აპლაკვაზე ხართ. კაცი არის და შუბივით, აღარიცეთ საჭია ყოთ და ვიში აკვა ხოს. ედა ლოცელება, ის მოთხოვნილება რა გაქვთ სახთო ძელი აიღოთ და წაიქხოთ. ეს არა გაქვთ ის მოთხოვნილებაში ეს შეიძლება ხოთა რომ წარდგებით იქა არ დაიწყოთ ისე რომ იცი რა რა აკვრა იცი დაკავებული ვიყავი რა აკვრა მშიოდა საじめ ხო უნდა რაзгеუნება კაცო ერთ ხელმაზე დღეში ერთი წუთი ყურადღება არ მომაქციე კი როგორ არ მოგდეთან ვიყავი ბატონო მე მე გითხარი იქ მიდიო გითხრა რაღა ერთმა რომ გეგენაძესთან მიყვიდეთ ჯაღმენაძესთან მიყვიდეთ ფოთოლასთან ჯუჟონასთან პარასკევასთან გაბრ გითხრათ იქა ამ წეგლმა თუ გითხრათ არ გეუნება ხო ქრისტემ გაგაგოზა ნა იმასთან. არა, ახალ ათქმაში ეს არ არის. ახალი ათქმამდეებული ახალ ადამიანთან არის. ხა არt ახალი ადამიანი? მაშინ ჯუველი რიტუალებში რა თქხარც. ასე რომ, არავე სარეპატეებმა მეგობრებო, ეგენი გვაქვს ახლა სუყuelas. არაგაკ ინტერნეტში სხვაგეკი კითხავს ათავიდან ბოლონდე. ქართულენაზე არის ეს თავიდან ბოლონდე. აგერ ჩვენ შევასრულეთ ეგ განტანჯე ამა მეუღლე და ნაჩნო მიიჩქო ორი საყვაქვს ჩვენ ფორმათში თავიდან ბოლომდე რუსულითი მაგარი ეს არის ალანაი ინსცენერებული ასე ის ინგლისურითი ინგლისურათარ ხო გეzare ჰა ზარები ჩამოიხსენი? ცოდვიზარები როგაქთ და ამ ზარებს შეტანის ხმარგის მით ზარები გადაყარეთ ეს სიზარმაცე ზარებიდან არის ხო მეレ გაიგებს რასია რა დაკბილია და რა მაგარია არ გთხოვს ღმერთით ღედაღამე აქ ჩოქბჯეი არც იმას გეუნება დაიჩოქე ხლა და თავი ურახუნე კედელს არ გეუნება ამას არ გეუნება რომ ხელები ასე მიატყופე ასე გადაიწერე არ გეუნება რომ ჯვარი გადაიწერო არ გეუნება ამას ეს წესები შემუშავდა მერე როცა სახელმწიფო რანგში ავიდა და როცა მთავრობის სამსახურში ჩადგა ეს სატანა ეს დამპალი ესა და გასაღდა ეს სახელმწიფო რელიგიად კათოლიციზმში და ეხლა რო დაჩუტულები არიან და საქართველოს კიდე არის გოგონები მეტის რა სატანური გოგონები არის და სატანულ გოგონებს ნახეთ რა მოყვება ნახეთ როგორია ქვეყანა მინგრეული მონგრეული არის მართალია anarchia არ არის მაგრამ ცოტა ცოტა უგლია ცოტა უგლია წკიპზია მაგრამ ფსიქოლოგიური აღრეულობა ხوარი აი ჭაჭღანი ხوარი ჭაჭღანი ხوარი გადატენილი ხوარი ტრანსპორტი, ქალაქი ყველაფერი ხوარი დაღრემილი სახეები ხომარიან სუნხილებაში არიან, ერთმანეთის დასმენაში არიან, ერთმანეთის ჭორაობაში არიან, თელი ტელევიზია მომართულია ჭორებზე. აბა ვინ რა არის, ვინსა წავიდა, ვისვის وينაყავს, ვინვისთან ყოტრიალობს, ვინვისი საყარელია, სულეგარი. აბა ავი, ერთმანეთს უდარაგებენ, გამოიტანენ, დადებენ კრებსები, აბა ვინვისთან დადიოდა, ვინვისთან იყო მგელი იქნება თუ ბერი იქნება თუ ერი იქნება. არ არის ესა? ეს რო შევაჯამოთ, კითხავთ. ერი ქრისტიანია. დიქტორიკულია კითხვა. სატანურია. და ყველაზე დიდი მკრეხელობა ის არის, სატანურ შინაარს ქრისტეს სახeliftროთ გამოიტანთ და ქრისტეს სახelift სატანიストობთ. აი ეს კი უდდესი ცოდვა არის. ამას ჯობია შეათაურისტდით რა. მაგრამ აგრეთისტური ქვეყნები არის და იმათეისტური ქვეყნები და თქვენ სამსახურებს ეძებთ. და ამ სოდომ-გომორულ ევროპაში გარბიხართ. აგინებ ცდო მოგონებ ევროპასა იქ ახარ და იქ ხარობთ და ვინც ის კიდე ზოგი ერთები კიდე უფრო იქ გაახარეს ყველაფერი თუ გასახარებელია તો იქიდან იქ ხوار გავადგენთ ხა ყურს არს დედა არც მამა მარცნათესავები ხო მაგრამ იქ ჩასაფრებულიયા ვიღაც გამოგიფერენ მაგრამ სეზონელე ჩვენ გულში არის და ჩვენ გონებაში თორე მერე არ დაწერდა ესეთ რამეស្រ ჩვენ ვერ გავიგებთ და მით უმეტეს ქართულენას ენა გალა აგერ ყველა პარაგემა ქართულენას ჩვენ ენაზეც მოვიდა რომ ერთი სიყვაული, მაგრამ ვაქცევთ ყურად ღემას. ჩვენ მაგის ადგილზე პატრისუფსაც შიოლაშვილს, იმი ძმას, იმი შვილს, იმი წულებს და დავყავით quirrelების ძირფასად ზიამწბილობათ. აბა ასეთია, ისეთია. мамаო მყავს კაი, мамаო მყავს სუდი და ქრისტე თavari мамаო კი თქვენ არიცნობთ. თავარი მამას, რომელმაც გითხრა რომ არავის არ უწოდოთ мама, ერთი ყალთ мама. ამაშიდაც მკრეხელობთ. დარღეულია ყველა თითმის ყველა მცნება აქ საერთოდ შეიძლება არყეული. რო ერთი რო يرყევ აბსოლუტურად ყველა ფერი ირყევა. გადაადგილებულია ყველა არასტორული ერარქია, ერარქია სატანურია. მაგალითად, აი ენა მამული საზმნები, ან მამული ენა საზმნები. რა არის ეს? აი არა პირველი რა არის? პირველი ღმერთია. პირველი არის წმენა, ღმერთისა. მე რი არის ენა, ღმერთს ეპარაგები, მე რი არის სახლი. თუ ღმერთი არ არის და პირველ პარაგების სახლი რაეშმა კათმედა. ხო? წმენენაა تمامულ. ეს გარითმეს და ამოატრიალეს ესა. ზუსტად ესე ცხოვრობთ. მალ მამულიენა საწოა. უბრალოდ ერთად ენა მამული საერთმნება. ხო და არც ენა გაქვთ. არც მამული და საერთმნება სატანურია. შედეგებიდან გავაკეთოთ დასკვნები. რა შედეგებია საქართველოსი? მინგრეული, მონგრეული ქვეყანა. ოკუპირებული. ოკუპირებული ეკონომიკურად. ხო, ეკონომიკური ოკუპაცია არის. ხო ვინ თურქების უცხოეთის არის სამხედრო ოკუპაცია რუსების ხარakaigebთ რა რა ხდება აი ყველანაირად ოკუპაციაში ყოფ. მე განდევნილია ხალხი განდევნილა თავის სურვილებით ისეთი პირებებს შეიძლება. გადაყრილი არიან ევროპის ქვეყნებში მე ქემა ის კარგად ცხოვრობდა რა გაგიხარდება რა ტანჯულა ხალხის ყურება რა ცერტისმონგოლია ხო და ემალები ამ ამდენ ტანჯულას როგორ არ გავუძლებ ხო там იგი მოтанცალე ძაღლებივით დაтанცალობენ ხანვის შეეკედლებია ხანვის არის რაღაცა კომუნალური ცხოვრება არის ევროპაში ქართველების რაც აჭოთა კავშირი ისტვინი შეიყრებიან 10 20 კაცი ხონჩოლობენ ქალებიო აოთხი არის რაღაცა აი გული აგერევათ რა იმიტომ რომ ვერ გადაიხდინენ ფлис და ინაცილებენ ამას ამიტომ იტანერ ერთმანეთს ზოგი რა کوردო ზოგი მაიმუნო ზოგი ერთად აბიროს ეწევა ზოგი მწველია ზოგი არ არის ესე იგი კომუნალური ჩნობიერება დასავლეთში კომუნალური ცხოვრების წესებში მოჭდა და იქიდან იგენებიან ილანძღებიან და აგენემენქოცებს დანაცებს და გაგებაში არ არის ამის მიზეზი რა არის მორწმუნე კაცი რატო ხარესე მაშინ მივახციოთ ამას ყურადღება ჩემო პარკო კი არც ისეთ თქვა შეიძლება შეიძლება არ გაიგოთ რომ შეიძლება არის ყველაფერი გასაგებია უცხოდენარი კაცის ბიბლიაში არა სირთული არის მაგრამ გადაილახება ძალიან ადვილად ადაი લખება ეს კომპლექსი მოიხსენეთ რა არ არის რა არის gaugebari ერთად ვართ ერთად მაგრამ აგერ ციგნები აქვს და ყველაფერია ლექსიკონებია კაცო ლექსიკონებია ებრაული ლექსიკონია გაგაგებინებს ქართულად პერსნული ლათინური ოძებნა ვიცით ეძებს და ვერ პოულობს როგორ რომელი თქვა ვინ ეძებს პოულობს ვინს მეძებს ეცხადებიო ოძებნეთ ციგში და გამოგეცხადება და ის გაგაგებინებს და ეს წმენარა გვა სისარმაცებს ბრალები დაгадаდე, გადაdade და ამ გაიონეთ. აა წავალთ და სანთელს დაანთებთ, ხარტი და მორჩ. მორწმუნე ვარ, რომ ცხოვრობს 사탄ური წესებით, 사탄ურად აზროვნებ. შედეგი ამისი დაბუღმა რაღაცა აწიოკებული, ერთმანეთს გადამტერებული ხართ. ოჯახები საერთოდ რაღაც თანდათან იშლება, ინგრევა და ტერიტორია ცარიელდება. ქართული ეთნოსი და მის ადგილის ის ყავს სხვა ეთნო ადამიანები. ხო შემოდიან აი, ზოロ პრობლემა, აი ეს არის მეგორ პრობლემა, ქოცებიდანაცები კი არ არის. პრობლემა არის ერის རწმენა. გამრუდებული རწმენა სახელმწიფო རང་གིས་ ਆყვანილი ვერ სახელმწიფოསქმნით ხორციელს და ვერც სულიერი გაგთმანთ რომ დაიწყებთ. სასულიერო მოღვაწეებს, სასულიერო მოღვაწეებს ეს ტერმინი დაივიწყეთ. ზორო თქვენ ახალ სულიერები ხართ. თქვენ ახართ სულიერი ვინც ખ્રિસ્თев იწამა და გამარხნა. თქვენ ახართ ნამდვილი სულიერები ინც ქრისტეს რწმენით რაღაცა იგرزენო და დაიწყო მასთან ურთიერთობა და მოთხოვნილება შეაქ სულიერი საკვების საფთო წელზე დაყნობთ როგორც ფიზიკური მოთხოვნილება კუებისა სხეულს რო კება უნდა ჩაცმა უნდა ხო რო არ შექცივდეს მოიცვე მოიჭვი და შეჭამე ასევე ახალი ადამიანის სულიერი საზრდო ბიბლია არის და თქვენ ამას იUserService რითი სანთელი ხატი რა დღესასაულია დღეს მარხვა აღლა გონიათ, ეხლა ამ ქულებით, ეხლა ჩატრის ციგნაკები მიგაკტვრელთა ჩატული მე ჩაგე, ღმერთი ეხლა ის არის ლექტორია, რო ის ჩატულა, ეს ჩა ჩატლახო ის ჩაგეთვალა რო დადიოდი. ინსტიტუტში შეიძლება იყო ჩატრის ციგნაკი ხონდა და დადიოდი იმ ამერ შე მომეცი თუ გამოცდა იყო, გამოცდა, თუ ჩატულა იყო, ასევე, აი დადიოდი ჩაგეთვალა. ჩაეთვალა და მოაწერა ხელ ლექტორმა. ხო, მე გამოცდა, აბა ჩამაბარე პრიადი, ან კარგი და ასე შენ. თქვენ გონიათ, რომ ერთი ჩატვლებს ის ჩვენგან არ გამოცდებს? ეს თქვენ ნებაყოფლობითი არი, სიყwarlული უნდა მას ჩვენგან, იმიტომ რომ თავდაპირველად თემა შეგვიყარა. ჩვენ წારો არავარ სიყwarlულის. ხო რა, ეს რაც ადრე იყო გადაულახავი, ჯერ ერთი არისო цიგნები, ჯერ კომუნისტურ სიფციც არისო ხალხનો. ჩვენ ეს თაობა მაინც ეს თაობა ახლა აი მე 80-იანი წლებიდან მოყოლებული რომ შემოვიდა, აა უნდა ხარ, აი ამის ყველაზე მეტად მოეკითხება ამ თაობას. ო, ეს لازمედად იცი რა თო? ციგნები არ ნახულათ არის ინტერნეტის მეშვეობით და ისედაც. მაგრამ თქვენ ისევ არჩევთ აი, ჩოდვა დაწმული ადამიანთან ან წალს და იმისგან რჩევებს იღებთ. ხატი, რომელ მხარესე დამდგა, ჩდილუეთი აღმოსავლეთ და რომელი დავდგა, დღეს აუძრომელის ძღვა თუ დაუძრომელის. გვერძეგადაბრუნების ხატია დღეს თუ აქეთ მარცხენაზე გამობრუნების დღეს ჩოქბიენში უნდა ვიყო თუ უნდა ვიწვე? როგორ უნდა ვილოცო? ფეხზე, ცალფეხზე დავიჩოქო თუ ორფეხზე? რა კითხwebViewა ხო ხნო ესა? რა მსგავსებაც, რა უსისტოლობა აქვს ჟესტიკულაციას გული თუ თუ თქვენი გული დახურულია? არანაირი მსგავსება აქვს. აი მაგალითად, რიტუალებში. მ? თუ გული დახურულია, ხო? ზეი ვერც ლოცვით, ვერც რიტუალებით, ვერ გადარჩებით თუ გული დახურულია. ხო და? აი რუსულადაც არის ეს გარ, მიმალიტო ვა მიაბრე ადამი ვინ ისパсиот ეს ისლი, уас закрытое сердце. გამორიცხულია. არავით არის ლოცებით, ვერანაირი იმით, ვერ გაਦਰჭი თუ გული დაკეტილია. და როგორ გინაც რო გა აღო, თქვენ გააღეთ გულს, სატანა გაგიღეთ გულს. ე გული სწორედ ღმერთმა მამამ გააღო ქრისტეში და ჩვენც მენით ვიღებთ ამას რომ ვერ შეიძლება გაქავებული გული ამოიღო ქვიზ და ხორცის ჩადო. ახალი არ თმა დადო რა. თქვენში ვიქნები. خدا არი მე ნაცვალ იმას და მადლობა მას რომ არ დამტოვა და არავინ ქრისტიანი მარტო არ არის. არი ფიქროთ, აი კონსულზეც რო ვიყო მე მარტო არავარ ღმერთია ჩემთან წვენით. იმიტომ ადამი, ადამი მარტო ხო იყო. მაგრამ გამრავლებდეს ხალი. ოპ ორნიარიან დამედგვი ახლა გალაქში თბილისში ორი კიიი ლახართ ხო გული გაგისკდებათ და როგორ გაი როგორ აი როგორ ცხოვლები რა ეძებენ ერთხელ აა გაჭედილ ავტობუსში რაღაც უფრო კარგად გიძზენ თავს კი გაწუხებს კომაი მაინც კცია მონებს შეეტენო იქა ხო რაღაც აი სობორულობაში რაღაც რა თორ თუმცა ეს რა ტერმინია სობორულობა ანუ საერთმისადაგება ხო ეს უფრო რაღაცა კოლექტივიზმია შეხვალ და ხარ ხნე შაიმაში და აა სა მეტროს შე ყველა მიეწებები იქა ერთი მოგეწებება გამიგეთ ადამიანიკაცო რისთვის შეიძლება და გունიათ ადამი მარტო რო ყოფილიყო არაევას გარეში იქ ხო ღმერთი იყო მაგრამ გვარის და მიხედვით როს ყველას ქმნის ხმერე ეძახის ღმერთი ნახეთ განა ამი თავით რო ხო იცოდა არა კეთილარს ყופה კაცისა მარტო ეძახის ღმერთი და მოდი შეუკრათ მისი გვარის მიხედვით აი დაედა კაც დააძინა და ამოიყო ის ნეკნი იქიდან, ჰო. კაი ხო ძა? პირველი ანესთეზიოლოგი ღმერთი არის, ხო? და უცებ ხედავს რა ლამაზი რაღაცა არის. ეჰ, ბიჭო, რა საჩუქარია ესეა? წარმოიდგინეთ, ხო? სადღაც როხარ მიყურებულ ადგილზე, საკანში კაცი, დიდხანიან ქალი არ გინახეთ? შემოიდა ულამაზესი ქალი, საჩუქრად. ამაზე რა საჩუქარი რა არის? ჯერ მარტოობის გამლახავია. მე რე შენი თაღასა ჯინის ისაც არის. რაღაცა დასაკმაყოფილის საშუალება და თარ მაგარი რაღაცა არის ხო? ჰუ რა gaharebuli ικნებოდა ადამი? დედა როგორ აქებდა ალბათ ღმერთს? ჩვენთვის ახლა შეიძლება ნერვები გვაკაშლილი ქალი. დედა დამკარგე აქიდან რა დედა კაცო. უკვე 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 ხელში გვაქვს მოსული. ორი კვირით რაღაცა ვარ და ერთისული გვაქვს ვედი რა და დამეთესე აქიდან გავარდა ახლა სხვაზე. ადამი ხარობდა პირველი და ევა ხარობდა აი მათ ჰქონდა ციხარული ევას ჰქონდა კაცი ციხარული ციხარული ადამიანს ახი და ადამიანს ქალი ციხარული ჰქონდა ეს დაკარგეს მათ და მათში დაბადებული მათ ჩვენცს დავკარგეთ ერთმანეთს გადავეკიდეთ რომ არა იესო ქრისტე დაარჩებოდეთ მაგაში ტყავი გაგძრებოდა და დაკტოვიდა ღმერთია ესე აშენის ციხაულის მატარებელი კი არიქნებოდა ხოთ არც დაფტო ელოდებოდა ყველა წვენით დარწმენად გარდაცვლები მასთან იქნება და ჩვენ კიდე მოვედით გამოსყიდული არი. უკვე აგერ გვეცნობა ყველა პარაგება, აი მე ვარ თქვენთან უკვე. ჩვენ კიდე ამერთი რო თქვენთან არის. ტოვებთ ამას და მიდიხართ გიგანაძესთან და ამის ბოდვებს უსმენს ვიღაცა, რა ციგს თქვენ ვერ ეკითხულობთ. ისაცი და ნახაფრელილი მსულეც ეს რაღაცები. რა თქვენთანაც პატის არაცენტ. ყრუტა და ბლუთაკვე ანაში ცხოვრობთ? ინტერნეტი არ გააქთ. ციგნები არ არის? სამსახური რო არის, წაიკითხოს და ბძენი კაცი გეਉਣებარ შეიძლება. როგორც ახლა აი ეს პატარა ბიჭუკელამ ზდმეტი ქალებს არიგებს და შომლებს ჰიპერს ზრუნვა და მოუპელეთ თქვენ თავს, მეხედათ. ნეტა ამან რა იცის ამ საცოდ ამ რა? ამან რა იცის რა ზრუნვა? ამას დაფიქრებულა სამყაროში ვინ არის პატრონი? და რა, ზრმელი არ არის ერთი? აა რო ზრუნავს ჩვენზე, ნახეთ, ყველაფერია დედამიწაზე, მაგრამ შეიძლება როიგიндайები ვარ და ყველაფერს უსპოპტ აწყობა რა ძაი სიხარბე მოსწვა ყველაფერი ეგოისტები მეტომახარ გამიგე ეგოისტ რო მე მე intron ხარ მერტი ხარ მერტ მე სატანამ ეგრე გითხა იქნები ხარ მერტი კარგია თუ ადამიანები თვითონ არ არის მერტი და შვილს მერტად სახავს მაგრამ ქართული კულტურაში ესეც დარღვეულია خالص სახით დედა არა ვარ მე მერტი არა შეცდომაა ესა რო შვილი რატო გააღმერთე ამიტომ ზრონავს ეს დედა და ესეც მაინც პლუსი არის შხობელი თვითონ ხო არ არის ხოლმე? აი შვილს ყველაფერი მას ეწირება და მართლაცაა ბიბლიიდან ვერც ეწირება ადამიანი თვითონ გააკეთა იესომ. ხედავთ რა არის და სანახი და არა ის. რატო ზრონა ხო რატო ზრონა შეცდომა ის კი არ არის რომ დედა ზრონა შვილზე შეცდომა ის არის რომ ახლა მერცეთაყანები შვილის სახით თორე ზრონა ეს აუცილებელია vellasunda kondes esta shvilitsro gaizdeba isec izrunebs tavishvilze magram kerpi ara khmnat arabiskan archvilma shoblisgan arts mshobelma shvilisgan ise giqvardet da orives khmerchi unda igos dedashvili tan kite deda unda ichodes ro mek shvili ki arari sheni shvilobilia cjesmarit mamas unda daubrundo shen kite dedinatsvali unda igo da maminatsvali amsitqvis zalyan didi gagebit როცა შეგენ ინვაგ ვეკრება ჩვენ. უკვე აღდგენილია ჰარმონია ღმერთთან და აი ეს არის მოცემული საფხტო წერილიდან. გავიცნობთ ღმერთს და გავგაგებინებს ვინ არის ჩვენ წინ. 0.2 არის ზრუნოს დედა შვილზე 17 ზრუნა. ჯერ ერთი ზრუნა არ არიყო ფანაკლები და 10 ზრუნა ზრუნა ზრუნვაა. უდა იზრუნო. მაგრამ ღმერთთან ترى თუ არ შული და საფხული რო ყველაფერი მას. ყველაფერი მოიყેલી შენ. ეს ნიჭი როგაქ ჩადებული მერცთანიყავი ესე მერც აგერც კი არ მოწონს რომ მის ადგილზე შვილი ყავს ის იმან გაჩუქა ამიტომ რო გააკერფებს შვილს გამოგაცილის ხელიდან ერთ ჩვენ ერთ დღეს აიყვანს თავისთან დაქტორს ესე ცუდ ხეში იქნებ დაფიქrte ასე სამშობლოს რო ეცირები სამშობლოს დაგიქცებს და აუქცია ყოველას იქნებ დაფიქrte მაგრამ ეს სამშობლოზე შეყვარებული ხალხი გაkcეული საზღარად ვერ თქრობენ რა მე ვინაიძულა იქ ყოფნა აი كده ნოსტალგია რო კラブ ჩემი ერი ჩემი სამშობლო ერთი გელაპარაკეთ მაგციე ყურადღება ერთმა გააკერვა ქვეყანა მეორემ გააკერვა შვილი მესამე გააკერვა მატერია მეოთხემ ფული და тарღეულია რო კერპი араხნათ არაფლიცაგანი მეტრო ცარიელი ადგილი ჩვენ გულში რო არის ეს ვერაფრით ვერ მოავსებს ეს ღმერთის სა აი ეს ჩვენი აზრე იმ საკითხთან დაკავშირებით თავში რო გელაპარაკეთ მეგობრებო და კარგია თუ ჩვენ ამას რომ ჩვენთან განკურადებას მეოცე და მეტი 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 განსაკუთრებით ახალგაზრდებისათვის რა აი ჩემშულები მაგალითად ამ ემაში დაიბადნენ ამ ამ სივრცეში აი ესეთ სასულ ამსებურებს ისმენ სულ აგერ არის სულ საერთოდ ნიჟალიებია არასოდეს აი დაჭიგი წაიგი ხა არ აღმერცვენდობი ვერ გავაღმერცებ მაგრამ სიყვარული ღმერთო რა რა ღმერთში ტუალეტ რო უყურებ როგორ არ მიყwarts სიцоცხლე როგორ შეიძლება არ მიყარდეს სიцоცხლე ამ ფორმით როგორი ფორმაც არის ადამიანი, როგორი ფორმაც არის ჩიტი, როგორც არის ზააღლიკა, როგორ შეიძლება სიცოცხლეა. ო და მადლობა გამებისთვის ამ საჩუქრისთვის, სცენარეები. ყველაფერს ერთი არ უნდა ხო, კათამი მანდა მე თუ დაყлды და შეჭამო. დაფიქდი რომ კათამი რა, ღმერთმა შექონა. შენი მოცელს რომ აღმოიყარავ და მადლობას არეუნები რომ აკვერცხდებს. და სულელური კამათი როა კვერცხი ყო პირველი თუ კათამი. ხო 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 რა რა რართული კითხვაა ბიჭო რა რართული კითხვაა დაიgithe biblia da miqtserbi. Qertsi iqo, tu katami miqtseri. Gadasarabia pirdapira. Ek sheileba pirdapira ezatgata, sperma iqo pirleli tu adamiani. Ha, rogor pikro, biblia rasgvnora, qertsuqgredia pirleli tu kali. Ra qitkhvebi ari, rasuleluri, isenia imteni sisulelebia da tserili megorebod am nagavshi ro vikekebit tsuen. Shemechnibis urnaru ari. Da ikidan amoirat am sibinzures. გაცდებით მე, გაყობ და ლაივში ვარ და ბოდავ რაღაცებს. იმედوارს სამყარო მოტრელიული. თქილა თუ ყოთ ქრისტიანები და ქრისტეს ძنام ზღოლებით ყველა ფერს გავარყევთ ჩვენ, რომელია სწორი და რომელია არასწორი. და ეს კიდე მოგეხსენებათ ჩეტში იყოს ყოველთვის. თქვენ სახში განსაკუთრებული ადგილונה იყოს სახთო წმინდი ბიბლია და horrori წუთია. აი horrori წუთი, გაბრაზებული ხარ, чай ხედათ. მიხარიათ чай ხედათ. ხუთი წუთი, სასادس გადაშლით. ხო ხდებათ მაგარი რაღაცა მე ხო გითხარი და დაგაფიქრეთ ის ადგილები გუშინაც ხო გითხარი ხომ აი მე ფეთა პირველი დღიდან 15 22 რა მაგარი რაღაცა წება ამ გახსენებაზე იქნება ფილმებს წავიგითხოთ რა ესა რა ამ გახსენებაზე იქნება ნატალია დამეხმარე მე 15-დან არ მაგ ციგინი აქ არაფერი არ არის მაგ ზეპირად კიდე ᱪემგანი ცით მე მე და ციტირება მოვახდინოთ სიტყვას სიტყვეთ ახლა ხო ელა მე ფეთა 15 21 22 თუნდაც 23-ის ჩათვლით სამი მოხარ წავიგითხოთ არ ვაწყנס უფასუ ხასაულმა სამუელს ეს არის მეოცე მუხლი. ვისმინე უფლის ხმა და წავედი გზაზე, რომ მოსეთ დამაყენა უფალმა. მოიყვანი აგაგი, ყამალეკის მეფე, ხოლო ყამალეკელი ავაოხე. ამbran წამოასხა ხალხმა ნადავლიდან საუკეთესო წარდრო ხავ. დაрисხებული საუკეთესო ნაწილი რომ უფლისთვის შენი ღმერთისთვის შეეტიათ ფსვერplats გილგალში. ეს იყო საულ მეფის თავის მართლება, მაგრამ მიუგო სამუელმა განა ისევე ეამება უფალს სრულად ასწორმინდა მსხვილფლი როგორც უფლის ხმის მორჩილება? აჰა მორჩილება მსხვილფზე უკეთესია და მოსმენა ბერძის ლურთაბზე რადგან ერთი წოდვა ჯადოქრობა და ურჩობა კეთეკ quanის ცემლობა და თვისმებობა როგორც შენuarყავი უფლის სიტყვა ისე უფალმაც უარყო შენი მეფობა ძველი ქართულით წავიკითხოთ რა ძველი ქართული სინტაქსიც კარგია ахлаве уз девниверсиэс агер мовицье кითხავო მიუゴ самовел сауლს და რქუა ара უман უფალსა საკუთრი მსხwrapperElად არამედ აღსრულებად ბრძანებად უფლისა rame tu priad umjobes ars მსხwrapperElთა დამრჩილება და სმენად ბრძანებად უფლისა უფროს ცმელისა ვერცხასა rame tu zmnazmnata tsodvars და განრისხება, თუდადი უშჯლოება არს და ფუფუნებამანი სენი და სალმობა შეიძენიან. აწ რამე თუ შეურაცხა შენ ბძანება იგი უფისა შეურაცხყოს შენცა უფალマン, რათა არღარამ მეფობდე ისრაელსა ზედა. ნათ არა კარგი სინტაქსი არის ძველი ქართული, გავარჩი შემა უნდა კაც თუ არა, გაგები რაღაც იმ ფロス სწორად არის ძველ ქართულში ნათარგმნი, მეტრე თანამედროვე ქართულის აზრონება ცოტა და ხვეწა საჭიროებს ხაინს უფრო უფრო კაფეოთ კარგად არის სინოდიალურ თაგმანი რუსულად ასევე ინგლისურში ძალიან ბევრი სენი სენი რედაქციებით გამოსული და უნდა შევარჩიოთ წიგნი. ესეთი რო სწორი აზრები იყოს სწორად დაალაგებული. ოკურო-ოკურო თ არ უნდა იყოს. ქართლელებისთვის ეს არის ყურისა ხო სამუშაო საგანი ბიბლია და მაგითომ ყურადღებას არ აქცევდნენ. თუმცა როდესაც ქართული მასში ნახეთ რა კარი და კიდე არის შეკريبებსთან წველი ქართული სინტაქსით უფრო კარგად ჟღერს და შეადარებთ წველი ახალს ვერ გაიგებთ წველიდან ახალიდან იმას ისამთ და ორივე შეიძლება და თან ნებისციტყვეცაც შეისწავლეთ ვისაც უნდა ქართული ენა დაახვეწოს ისე რომ არაბულ უკუნდეს რომ ბლუკუნობს ძალიან ბევრი იცხოთ ქართული ენაც საერთოდ არის გადაგვარების პილზე და ამის მიზნით თავს ვილაპარაკეთ კეთ თავდაპირველში ვებ ტრენინგან შორების დროს მოვიდა და როგორც გითხარით აიწვირთა აუდიო ციგნი კიზის რომანი 7 და 6 საათი ამ ორ ნაწილად აიწვირთა ერთთმაზე ვერ დაიტებდა დროს 14 საათი თუ აღვწდები და შეიძლება თმევიც იმოთ სხვა არის ფილმი სხვა არის ციგნი ჩართოთ მოიცა თქვენ ანაში ხართ ეს თქვენიმაზია რა ხა რა თქმა უნდა, ციგთა ციგზები ლაპარაკია, მაგრამ აი ხო ადამიანების ციგნი, როგორია ტესტი არის, ხო ლიტერატურა არის, ხო, ჩნობილი ლიტერატურა რომელიც ეკრანიზაციაც მოხდა ამისი და ხუთი ოস্কারის ფლობელი იყო ამ ფილმის გადამღები მილოშ ფორმანი. ხო, ხო, მაგრამ აბსოლუტურად გასცხევულია ფილმი ციგნისაგან. მაგაზე ციგნები პირველი წყაროა მაინც. რაღაც გარკვეული ლიტერატურული მასაც გაეწნوبت, მე მგონი არ იქნება ცოტა, ხო? ხო, მაგრამ რაღაცა განსაკუთრებით ახალგაზრდებს. მოსვენე, ჩარტავ და მოსვენე, გააჩერე, გაანგზერე. კიდე, ჩარტავ რა, აი რა მე ეს ეს ტექნიკაა ისე რა. გონიერი ადამიანი კარგად იყენებს ამას და აიქრო ჩარტავენ და ტრაკის კიცინის რომ გადაიიღებს, ხალე, აი შეიძლება უცნაურია. ამ იმ დროს ამოაგდო და ყუთები დაიციცილეთ რა Skype-ზე, აუ და რამოდენიმე და ეს ამოვიდეს. ვიღაცა ხალე აიცინებს ტრაკს რა. ჯერ ჩემოდანი ვიტრაკი კონდა. ხო, უგანალი ესე იგი და კიდე სპეციალურად ხმარობ ახლა ასე უხეშად. ხო აი როგორ უნდა მიხვიდე იმ დონეზე რომ ადამიანს სახე აქვს ტრაგიკი არა აქვს. ძო სახეს თუ სხვა ტრაკს მიჩვენებ აკა რაუბედ როგორ დაეც აი ტრაკი და ესე იგი საზოგადოება ტრაკად გახთა კაცო. ამ კიცი კიცი შეკეთილ ძაღლს აღალი აღარ აქვს ინერ ტრაკს და ცხენის დუმებზე უკეთესი დუმა ხაც არ ეკნება ხო? აი აფეხები და რა ტრაკი აქვს რო შეხედე ცხენს ხო? ძო როგორ დავეცით ისე ამის დედა ვატირე რა. მე არ გეკუროთ ანქარა არ ვიცი ვინ იყო. ეროვნებ არ ვიცი. მევლაპარაკობდნენ რომ არიან ესეთი ააი ქიცინებს ტრაქსა და აი ამაში ფულს იღებს ეს და რძაღლი ესა და გული სირცხვილი არის შენთვის რომ შენც ესე იგი ტრაკი ხარ უამით ახარ დაინტერესებული. ადამიანი ხო სახიაკ. ხო მოდი შევქნათ ტრაკიო ღმერთ ხო არ თქვია? ტრაკის და ფეხის და ხელის სირცხვილი რა ამის დავატირე. ტრაკ ქვეقانად რომ ვიკეცით ჩვენ იმითომ არის ტრაკის მოკიცინები რომ გაილსო. აი, აი, ჩენეთ ეს ტრაკები და იყავით რა. ფული ამერია შე კაი კაი დავატირე ამერია. შეურაცხყოფა რა შენიც ეს არო ამოგიხდება რა ამის. და რა გუნო ყველა პერგუნო დაბლუკო კიდე ეს წერი გამიგე. რა უბედურებაჭერს, კაცობრიობა რა გზას დაადგა. აი ღმერთს რო ვარსეუნები. აი იმას ის ხო ვიღაცა სულელია. ახლა ის ჩემთვის ადამიანი არ არის. აი გეონები ცხოველი მეტად დასაფასებელია ვიდრე ეს. თუმცა რაღა მერცე რომ მეუნება რა ამ შობელზახს იმასაც აკინის სახე ესე როგორ და დაქეითი რომ სახე დაგვანახე სახე ადამიანის სახე ან კიდე საკიცინო არც სახე უნდა იყოს და არც ტრაკი და არაფერ საკიცინოთ კი არ გაგვაჩინაღმერთმა უკიცინოთ ერთმანეთს არა რა მოკლეთ რა ვიცი და კეთილი გაქვთ რა იმ სათქმელი ვაკლებთ ერთმანეთს სითფო სიყვარულს ხო არ შევაწუხოთ ამ ჩემი გრძნობებით გაუთავებლად სერიალებში როა იაცებელი უნდა დელონიშმენია იალუგულიწებია იატოშელიგულიწებია მე მიყვარხარ შენ გიყვარვარ ეს ახლა ეს რიტუალიებია დელოპარო რაღაცაა საშვალო სადგადის გრძნობა ისეთი რო არ შეგაწუხო ჩემი გრძნობებით გამიგე და თან რაღაცა რაღაცა ისაც ეს ახლა რაღაცა თვისებაა ეს მოთხოვნილება მაგ ხო აბა мама რა ჩემი ფეხების мама ხარ თუ ახლა არჩული გინდა და არა ვინ არ გინდა. ან რა ადამიანი ხარ, აკვერტი გიყარს ასეთი რომ ყველა გადაყარე და ვერად გავიქცე მე. ქრისტემ გურჩია რომ მეატოვე ყველა და დაჯიქი ტყეში და ილოცე შენზე ო. აა ქრისტიანობა ხო ადამიანში არის შეტანასithposi. პავლე ამას აკეთებდა, ყველა სტეფანე ამას აკეთებდა. სულ ყველა ამას აკეთებდა, ჩვენ კიდე იი გავედი, ვერად აღვკეცე, ასkezőა. მოწმუნე ვარ და ტყეში დაჯი, რაღაცა დებილი ნეიძე საწალი ვიღაცა მე ეგერცოდებული მა არანაკლებ დევილი მოწმუნე ვითომ და ტიკჭორი თავაიქა და აა ეს მე ბერი ა წმინდაია შენ უწმინდური ხარ რელიგია უკვე სატანურია ეს გამეკეთ ხო შენ ცოტახნის შეხოროდა შენ ძვალი არ ჭმევ და ხორჭი და სითფო სიტყვაც არ აउडგია ელემენტარული გამ კწვენია ხანდახან ჩვენი გრძნობების გამოვლენისა აზომიერებაც გალატოს ან ზედმეტად ვაწუხებთ, მოყებს და დაუჭქვითავთ. ხო, ვაწუხებთ. ხო, აი სადგად ესეი ზომიერება ადამიანმა ხო არის ეს? ან თამარი ღმერთში რომ მოვაქცევთ ყოველდღაც იქიდან რომ შეხვდება ციцоცხლეს. ოღაროთ და რწმენით დავდივართ. ახლა ცხოვრება არის და ყველა თავის გზაზე მიდის და ახლა ჩემ ხუშტურსა ხო ვერივlis ახლა ყველა ადამიანი. თავარი არ დაიღუპოს ის რო გაჩენილია მარადისობისათვის მე არ ვიყო მიზეზი რომ მარადისობას ავაცილო. ა ისე გავზარდო სრულწოვანებამდე და ახლა თვითონ გადაწყვეტილებას მიიღებს მე კიდე ვილოცებ და დაარჩენი ღმერთმა იცის და ანუ ზაქ არი ეს არის რომ აქ ამ ცხოვრების გამო რა დაშორებულები ვართ ერთმანეთს იქნებით ეს შემთხვეში თუ ჩვენ შვაში დედაშული შორის და შობაცა და შვიშორის ღმერთი ჩადო ხომ არ დამენის კიდე რა არის ხომ არაფერი არ აქვს სალაბარაკო ძალიან კარგი მაშინ თუ ყველაფერი ნათელია და არაფერი არ არის ისეთი რომ წინააღმდეგობა შემოდიოდეს თქვენ გონებასთან თქვენ წემებთან მაშინ უკვე ჰარმონიაში ვართ და ზაც არ არის აუჩლებელი თავი გვიკანტუროთ და ხო მეც ასე ვფიქრობ და მეც ასე არის თუ რა მე ესეთი სხვა ფორმულირებით გადაგამოიცემა ის რაც ვილაპარაკეთ რას იამუნოა ხო მეტყოლებით რო ადამიანს ეს ის აქვს უნდა არი და მოусვენო ხო როგორც გითხარით ეს აკვირთულიეთ მერე შესაძლებლობა გიქრებათ მოუსმინეთ ხო აგერ ბაღთან ის კიდე იმას კიდე აგრძელებს ახალ სერიას თარგმნის და მოუსმინეთ ჯონ მაკარტური ხო გითხარით ეს არ არის ისეთი პიროვნება რომ რაღაცა დოქტრინა ყalbi იყოს და გასაგაცდინოთ ეგეთი პიროვნება არ არის შესაძლებელი მაგიცოთა ყველაფერზე აკვირთული მაქ და გარკვეულად გითხარით რაღაც პატარა უმნიშვნელო შეცდომაც მიპოვნია მაგრამ ეგ არ არის პრობლემა ადამიანები ვართ ხო სამაგრო წაგადგება ძმებ რაღაცებში გამეგეთ მოუსმინოთ ტვალობს ის თარგმნის ჯახიროს ახთანგში თან მუშაობს თან იმუშევა თან ატვირთავს დადებს იქა და დაგინახოთ მომაბრავლეთ უკვე ახლა რამდენია ქართულად ხო და ახლა დამერჩენი იქნება სხვა სხვა გაყოს სამზაც რა კარგი იქნება ხო რა კარგი იქნება ანუ რასაც რასაც ჯახიროს თქვენ მეინც მოუსმინეთ ქართულენაზე და ყველაფერი მოგისმენيات ჩემგან ეს ხო არ განსხვავდება ეს ჩემი საუბარი იმისგან ძირეული განსხვავება არ არსებობს უბრალოდ ბიბლია ერთი გვაქვს ჩვენ და ის ინგლისური ხალხისთვის არ ლაპარაკობს მე ქართველებისთვის ლაპარაკობ და ბევრი მას მსგავსებას იპოვით მაგრამ ერთ რჯულ ხარი მაგისგან არაფერს არ ვიპარავ იმიტომ რომ თუ მოპარვა ხარ მერც პარავ სიყوارულს თუ ეს მოპარვა იგივე საκεფებს აქვს ხო მაგრამ იმას კანტორა შექმნელი ეს არის სკოლა და ბიზნესი და ქვეყანა ფულსებს იმაში და ახთევინებს მე კიდე უlfloorთ ვაკეთებ ამას და არანაირი დაინტერესება არ მაქვს მატერიალური აბსოლუტურად არაფერი სკოლაში მიქნე არჩევქნე ვავწლებ საღთო წმინდი ბიბლის აი პროპაგანდას უწევ კარგი გაგებით როგორც აი ლევან ბერძეშვილი მხატვრული ლიტერატურის პროპაგანდას ეწევა რომანებისას цიგნებისას და წერლებისას მე ამას ვაკეთებ მხოლოდ ბიბლია აი ბიბლია აი ეს цიგნები რა ეს არ შეიძლებაoverline მეテი არაფერი და რაი, ჩემთან მოდით, იმასთან არ მიხვიდეთ. აი, აქიდან იმას აკეთები, თორე ყავი გაგძვრებად, არა კაცო, იყავით ღმერთთან თავისუფალი. არავის შეეკრათ, არც სექტა, არც არაფერი, არც ლიდერი არ გჭირდებათ ქრისტეს გარდა. მოკიდეთ ის ხელი და ვინიც ის რა გაგიხსნას გონება. მაგრამ თუ გაერთობა ადამიან და შეკრათ ამბიციებს და რაღაც ახალი იმას ამოიღებს ბანდებიდან და შექმნი ახალ სექტას და ეხლა აბა, აკცევ ფინანსურ რაღაცა იმპერიატს поგეკითხება ეგ რო გადახალის ჩვენ ერთხმა კომენტარი დაწერე ამას რომ უსმენ და ქართლები მაგრები მაგარიებია რაღაცა ხანდახან არ ვიცი შევაგინო ვარიენო თუ ლანძღოთ რა თუ გავიცინო ხანდახან ესე რამე დაწერე რომ მოусმენა მაგარიც ვარ რომელი სექტაა ესაო გამეკე ეცე რატო ისე შენია თუ მართლმადიდებლობა არის რატო უნდა მოусმინო ასე როგორ დაყолდა გვა ბიჭო სექტა კი არა მოусმენე სწორია ის შენ გულ შე ხო არა ამას უნდა წინ და წინ რეკლამა თუ იყვი მართლმადებელია მოусმეს თუ იყვი რომ ეს არის რაღაცა რომელიღაცა რა ვიცი აი ქრისტიან ბაბტისტი ოჰ ო სექტა რა თونه შენ მოусმინე შეგე ხო სწორია აზრონება კარგია რა წესი აქვს ამ ქართველებს პირველი ეს რა კომენტარია ეს რომელი სექტაა ესა ვინ არის ერთი კიდე ერთმა დაჭყपना კიდე რა რა გაბრაზებული ლაპარაკობდა რა ვიზე ვიზეუნები ვიცი ან თარგმანისეოვნები, დამკითხველისეოვნები, ჯონ მაკარტესები. მეეწერე რა რემუსაც, ნუ, ნუ მიქცევ რა ამას. ვიზ, ვინც ლაპარაკობს გამბრაზებულად, არასარგეს მეს რას ლაპარაკობ. ქართული ესეთი რო რამ გამოაბენტერა ეს საქართველოს რა. არიყო ასეთი ბენტერები 60 წელებს და მართლა გეუნებით რა. საბჭოთა სკოლა იცით რა ძლიერი სკოლა იყო. მეცნეერი იყო საბჭოთა ძალიან ძლიერი. საბჭოთა ხოლოთ ხას უსმებს საბჭოთა მეცნეერი. ყველა დარგ საბჭოთა პედაგოგი სხვა პრობლემები იყო იქ, თორე ა პროფესიონალიზმიში მაგებს, საზოგადოა პროფესიონალიზმი მათ საქართველოს წარმადგენები უკავშირდება საზოგადო ქვეყანას. იმის მერე ჭაიखो ხა ყველაფერი. მანამ და იყო მონათმობელობა. ხო, ეს მონები იყვნენ გლეხები, ფლობელები იყვნენ ბატონები, ბაგრატიონები და იმას მე თვით კიდე გიჟდები და ეს ჩნობერება გადმოიდა მგვდლებზე. აი ახლა მგვდები არიან ბატონები, მრევლი არის ეს მონები. ეს ათვაღმერთმა რატო დაჩაჩანაგდით ასე ეს მართმენდებელი მონები რატო დაჩაჩანაგდით სიხარულის ნატამალია რა აქვს რა მამორწმუნე რა ღმერთი გიწრება და გაიიღიმე რა იიღინე რა ცხოვრებაში არ შეიძლება აა რა დამწუხრებულები და ტანჯუები და უნდა ვიტანჯო და ჩენი ჯვარი უნდა ვიzidო და რა ჯვარი უნდა ვიzidო დებილი ხარ ჯვარი ცოდვისა ქრისტემ გაიტანა რაცა ტერმინებში შემოვლენ და არის ვიღაცა კიდე დიპლომიანი თეოლოგები გამოვლენ და წავლენ ემართმედებელი ხარ ქართველი ვარ და ეს ხატი და ჩვენი ძმენა და ძველი ერი ვარც და არაფერს არაკეთებ რა ძველი ერი ხარ მე მაგის და დავატერი ძველიロ ხარ იმიტომ აღარ გადასაგდები განვაახლდეთ რა ძველი ვიყავი და გაგვაახლა იესო აღარა ვარ ძველი ახალი მე და ვიყო ერი არ მომთმენჩნა გამაგვიჟოთ ამაყირონა აზმაყვიდა რა? ცოტა ცოტა თუ გავიხმეთ, გამოა სერიოზულად, ტერმა ლაპარაკა ამ დებილებზე. ელოდებით, გააქტრენ სათქმელი, წერდა და განჭიტობებით, ა? აა, ხო, რაღაც, აა, აა, მიდი, აბა, აა, აა, აბა. აა. ჰე. აა. ანი ახალგაზრდა გოგონა. ანიკო, აბა, რას უსმენდი, რა ગઈგე? აბა, თან ხმაც გამაგებინე თქვენი. إი, გამარჯობა ბატონო რას მოგესალმებით, ანუ აბა მე თქარი რა ગઈゲდა თუ არიღლებ იმ მოსმენით. ამდენExceptionHandler არ დაიღალე? ცოტა გიან შემოვედი მე. მაგრამ მერე რომ ახსენით ჩვენთვის ასე ვთქვათ პატარა რომ თქვით რომ რაღაც ვიდეო მოასმენინეთ. რა ზეც როგორც გავიგე, მსმენელობაზე იყო საუბარი შობლების bảoშებისადმი. მაგასთან დაკავშირებით რა შეიძლება თქვა, ჩემთვის ეხლა მე შეიძლება რომ მე თავი დავმა, მაგრამ თუ იქნები ოდესმე, თუ ღმერთი მომცემს ამას, მე რა თქმა უნდა ამასთან დაკავშირებით უბრალოდ არ მიდგომამ იქნება. ეს მსრულველობა არც არც უნდა დააზეთ მეტო და არც მოკლება არ შვენის, ასე ვთქვა. და როგორც მარილი ხო ხდებით ეგრე არა თუ დააკლებს სាច់მას იქნება უგემოვნო თუ თუ ზედმეტი მოგივა გადაამлашებ და ასეა ისეს დაახოვებით და ეს მსუნველობას რაღაც თითქოს არასწორედ ისმით რა ეს რომელობა გონიათ რომ უნდა დააბან ასე ვთქვათ შილები რაღაცაი ეს უნდა გააკეთო ან თვითონ თუ რაღაცა არ გამოუვიდათ უნდათ რომ ეს თავი შილებს გააკეთებინონ და იქნებ არ უნდა ეს ხო შენ შულს რომ იგივე რაღაც icit xoros როგორც შენ გინდოდა როケცხורה ну დახლობიც ამას ფიქრობ მე იმედი აქვს გარგვი მეორე რაც დაურესიმანდი ამიტომ არ არ მომისმენია ეთელი, ძალიან დიდი მადლობა. არა, არა, სწორია, ხო, რა, რა თქვია, გამეორება, გამეორება, გამეორება წოდენის და რაც ეს მარტია, ეს გამეოროთ რა პრობლემა. დარწმუნებული ვარ, ყველაფერი კარგად იქნება, აგერ თქვენს ახალგაზრდა გოგონას ამოგეწიეთ, გაიცანით ეს საუკეს, ახალგაზრდა. ეხლა სწორების აზრსაც რა ამ თანამგზავრად, ამ ბიბლიას. აი სახავთ თქვენ. თქვენ წარმოუდგენელი ხერმეთ ყველა. ხელს კი არ შეგიშებთ ეს. აი ყოველდღე თანამგზავრია რა. უბრალოდ არ დაგავიწყდეთ, ხანდახან გან ჩამოიღებთ, ჩახედავ, ფიქრობთ აგძელებს შენ. პროფecia რა პროფეციაც ამ დაერჩიო, ხმერთი პირიქით იმ პროფეციაში უფრო წინ წაგწევს. აიმიტომ რომ პირველი მაინც არის ჩვენი რაღაც თან ურთიერთობა, როგორია. და აქ ეს საფთო წერილი თქვენ გააკეთ. ხო, ენას ეუფლებთ, რომელ ენას ჩაიხედავთ, იმენითაც გასწავლის ხმერთი, იმენას რა ენასაც გელაპარაკება, შეიძლება ფრანგული, შეიძლება ქართული თუ რუსული, ინგლისური განვიგეთ. შურ კარგია მე 20 წელი სასახში მე არ წამომწევი ესე ჩემ და სამწუხაროდ ხო მერე და მერე გავიგესა აარვიც არ ვთქვი ახლა ესეთქო ანაში ვიზდებოდი ისე დროს რომ ვინ რა ასვა პარა ბიბლია და რაღა მერთი ახლა რომ დღეს მეორე უკიდურესობაquela ალია და ლუსია რომ მოწმუნია საქართველოსში ეს არის საცოდაო მაგრამ ცრურწმენა იზე გაბატონდა საქართველოსში ვეღარ გაიგებ რა ხდება ვეღარ გაიგებ ძველი კომუნისტები შეჩვიდან ხატებში არიან და აბდაუბდაობენ არაფელი არიციან და ქაუთევლად ერთმანეთს ადღეში აგდებენ ხო? კარგით მეგობრებო, კარგით თუ აღარაფერი აღარაკoa სათქმელი, დაგემშვიდობებით, ძალიან დიდი მადლობა ყველას. ავი ყველაფერს კარგიც გისურვებთ და გისურვებთ ყველას და ხვალამდე შეხვედრამდე ჩემო კარგო. დიდი მადლობა აბსოლუტურად ყველას. მშვიდელი და მოલાпараდეს.